საღამომშვიდობის ეს გადაცემა 360 გრადუსია, მე მისი წამყვანი ემა ტუხიაშვილი. ნიკა გვარამია საპატიმროში თავისი ფეხით მივიდა. სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ, რომლის თანახმადაც გვარამიას აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა, პოლიტიკოსმა 112-ში დარეკა და საპატრულო პოლიცია ციხესთან გამოიძახა. სასამართლო გადაწყვეტილებიდან რამდენიმე საათში გვარამიას ციხესთან ბორკილები დაადეს და საპატიმრო დაწესებულებაში გადაიყვანეს. დროებით საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო სასამართლომ მას გირაოს სახით 30,000 ლარის გადახდა დააკისრა, თუმცა პოლიტიკოსმა გირაო პრინციპულად არ გადაიხადა. ამბობს რა, რომ არ აღიარებს არც პარლამენტს და არც მათ მიერ შექმნილ საგამოძიებო კომისიას. ირაკლი ოქროაშვილი ზურაბ ჯაფარიძის და ნიკა მელიას შემდეგ ნიკა გვარამია უკვე მეოთხე პოლიტიკოსია, რომელიც საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო გისოსებს მიღმა აღმოჩნდა. კოალიცია ცვლილებებისთვის კი ეს უკვე მესამე პოლიტიკური ლიდერია, რომელსაც დაახლოებით ერთწლიანი პატიმრობა ელის. თავისუფლებაზე მყოფი მათი თანაგუნდელები აცხადებენ, რომ შესაძლოა კოალიციის ლიდერები ტექნიკურად პატიმრობაში არიან, მაგრამ მაინც გამარჯვებულები. რადგან სისტემას არაფრის ფასად არ აღიარებენ. ქართული ოცნება კი ქმედებების გარდა ტონსაც ამკაცრებს და ამბობს, რომ დააშავე ციხეში უნდა წახვიდე. კიდევ ერთი თემა, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, იმ ღია, ასე ვთქვათ, კონფრონტაციას ეხება საომარ მოქმედებებს, რომელსაც თვალს ვადევნებთ ისრაელსა და ირანს შორის. მსოფლიო თეირანის საპასუხო დარტყმის მოლოდინშია. ირანის უზენაესმა ლიდერმა ალი ხამენეიმ უკვე გააფრთხილა ისრაელი მწარე და მტკივნეული შედეგების შესახებ. დღეს გამთენიისას ისრაელმა დაახლოებით 200 გამანადგურებლით იერიში მიიტანა ირანის 100-მდე სამიზნეზე, მათ შორის ბირთვულ ობიექტებზე, მაღალი რანგის სამხედრო პირებსა და ბირთვულ მეცნიერებზე. ისრაელის იერიშის შედეგად მოკლულია ირანის გუშაქთა კორპუსის მეთაური გენერალი სალამი, რომელიც ჯერ კიდევ გასულ თვეში ირანის მოწინააღმდეგეებს, მათ შორის ისრაელსა და ამერიკას ჯოჯოხეთის კარიბჭის გახსნით ემუქრებოდა. ყველაზე საგანგაშო ის არის, რომ ისრაელის იერიში ირანზე არ გამოიყურება როგორც ერთჯერადი სამხედრო ღონისძიება. ასეთი ოპერაციები სამხედრო ექსპერტების შეფასებით მრავალსაფეხურიანია, თუმცა სწორედ ოპერაციის პირველი ეტაპის შედეგებზე იქნება დამოკიდებული სამხედრო კონფლიქტის შემდგომი განვითარების სცენარი. სწორედ ამ თემით ვიწყებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას. ნინო ჩხობაძე, ორგანიზაცია საქართველოს მწვანეები დედამიწის მეგობრობის თავმჯდომარეა ჩვენი გადაცემის სტუმარი, ასევე ვახტანგ კაპარაძე, გენერალ-მაიორი ჯეოქეისის მკვლევარი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს ის შემთხვევა, როცა ქალბატონინო უნდა დავიწყო აუცილებლად სამხედრო მოსამსახურით, იმიტომ რომ არ არსებობს ყოფილი სამხედრო მოსამსახურები, ხო ასეა. ბატონო ვახტანგ, თავარი ანუ ვიცით უკვე, რომ 100-მდე სამიზნე ობიექტზე მიიტანა ირანში, იერიში ისრაელმა. დაახლოებით 60 ადამიანი არის მოკლული. ყველა საკმაოდ მნიშვნელოვანი პირი ირანისთვის, მათ შორის სამხედრო თვალსაზრისით და სამეცნიერო თვალსაზრისით. ის ადამიანები, ვინც სწორედ ურანის გამდიდრებაზე მუშაობდნენ და ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რასაც დღეს ვკითხულობდი, აი ამ ირანთან მიმართებაში, რატომ დახვდა ასე მოუმზადებელი, ანუ საუბარი იყო ორ რამეზე. წესით მოკლული არიან ისეთი პირები, რომლებიც განსაკუთრებული დაცვის ქვეშ უნდა ყოფილიყვნენ აყვანილი. რატომ არ ქონდა არანაირი ინფორმაცია ირანს, რომ მსგავსი მასშტაბის სპეცოპერაცია მზადდებოდა, იმიტომ რომ ეს სპეცოპერაცია ვერ დაიგეგ, სამხედრო ოპერაცია უბრალოდ ვერ დაიგეგმებოდა 1 და 2 დღეში. და მეორეც 100-150 კილომეტრი არის მანამ სანამ მოიერიშე რაკეტები მიაღწევდნენ ირანში სამიზნეებამდე, რატომ ვერ იმუშავა ეფექტურად ირანის საჰაერო
თავდაცვამ, ხომ? აი ეს ძალიან ბევრი შეკითხვა შეგიძლიათ თუ არა თქვენი ვერსიები გაგვაცნოთ ამ თემასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მინისტრ თემაყურებელს, მადლობთ მოწვევისთვის. ცოტა ძალიან კომპლექსური კითხვაა და დღევანდელ საღამო მე მგონი არ ეყოფა ამ კითხვაზე სრულად პასუხის გაცემა, შევეცდები მაქსიმალურად მოკლედ მოგახსენოთ. პირველ რიგში ეს იყო ძალიან კარგად მომზადებული ოპერაცია, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა. ხაზი უნდა გაესვას ისრაელის სპეცსამსახურების მუშაობას, კარგ მუშაობას, რამაც გამოიწვია აღნიშნული ოპერაციის მომზადების პროცესის სრულად დაფარვა და ამავე დროს დეზინფორმაციის გავრცელება იმის და სხვადასხვა ინფორმაციული შემოგდებებიდან გამომდინარე, რითაც ირანი იყო დარწმუნებული, რომ ისრაელი აი ამ დარტყმისთვის არ ემზადებოდა და იყო მხოლოდ ელოდებოდა ამერიკასთან მოლაპარაკებების დასრულებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე ამას რა თქმა უნდა ასევე ხაზგასასმელია ირანის სპეციალური სამსახურების ჩავარდნა, ვინაიდან მათ დროზე ვერ შეძლეს აღნიშნული ოპერაციის მომზადების და განხორციელების აღმოჩენა და პრევენცია. უშუალოდ დარტყმა განხორციელდა 5 ტალღად. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ რამდენად კარგად გამოჩნდა და ეს მანამდე გატესტეს 2024-ში გატესტეს ებრაელებმა ირანის სახერო თავდაცვის შესაძლებლობები, როცა დაარტყეს პარშიაც რაკეტული შეტევა მიიტანეს. და რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პირველი რადიოელექტრონული ბრძოლის საშუალებას, რომელმაც ჩაახშეს და დააბრმავეს ირანის სახერო თავდაცვის შესაძლებლობები. ამას რა თქმა უნდა მოყვა ტალღებად მოყვებოდა ამას უშუალოდ დარტყმები აი ამ რადარებზე და აი ამ ხერსასაწყენო საშუალებებზე. შემდგომ განხორციელდა რა თქმა უნდა უკვე დარტყმა უშუალოდ ობიექტებზე, სხვა შორის განადგურებული არის 2 ურანის მოპოვების საბადო, 3 ლაბორატორია, 2 გამდიდრების ქარხანა, ურანის გამდიდრების ქარხანა, ერთი მშენებარე ბირთვული ქარხანა და ერთიც ძალიან ცნობილი რეაქტორი სადაც იმყოფებოდა ეს ადგილი ნათანიაზე თუ არ ვცდები ეს ადგილი მნიშვნელოვანი იყო ძალიან ირანელებისთვის და ეს ტალღები ნიშნავდა რომ ამ დარტყმის შემდეგ იყო შემდეგი ტალღა რომელმაც დააფიქსირა აღნიშნული ზემოქმედების შედეგები ამას მოყვა უკვე განმეორებითი დარტყმები უკვე იმ გადარჩენაზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება უმაღლესი პირების განადგურებას დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს იყო კარგად მომზადებული, შესული აგენტურული და სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი ოპერაცია. ანუ იმ ვერსიას იზიარებთ, რომ ერთად მოუყარეს ამ ადამიანებს თავი და შემდეგ განხორციელდა თავდასხმა, იმიტომ რომ რაღაცა ვიდეო და ფოტო მასალა შემხვდა, სადაც იყო ნათქვამი, რომ თითქოს ეს იყო მიზანმიმართული დარტყმა მათ სამხედროების საცხოვრისებზე უშუალოდ, ანუ მათ ეძინათ და იმ დროს დაარტყეს. ხო, ეს სხვადასხვა ვერსია და ძალიან ბევრი დეტალი ცოტა მოგვიანებით გახდება ცნობილი, იმიტომ რომ ეხლა ხდება და აქ ბევრი რამე არის დაფარული იქნება. ისეთი დარტყმები იყო განხორციელებული, როგორც თქვენ ბრძანეთ, ცალკეულ საცხოვრებლებზე, რომ ეს ალბათ განახორციელდა უპილოტო საფრენი აპარატებით მოხდა ეს განხორციელება, არა გამორიცხული ლაზერული სხივის მიმართებით ხდებოდა და ამის გადამიზნებით ხდებოდა უკვე უშუალოდ ტერიტორიაზე მყოფი სპეციალური დანიშნულების ჯგუფების მიერ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ბევრი დეტალი გახდება ცნობილი. ფაქტი არის, რომ ეს ისრაელმა შეძლო. ეხლა საკითხი დგება რა, რითი შეუძლია ირანს უპასუხოს ისრაელს. ამაზე მოდი მოგვიანებით გადავიდეთ, ქალბატონ ნინოს მინდა აუცილებლად ვკითხო, აი დღეს არ ვიცი, როდესაც ვნახეთ ხო დილიდან გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 2 ძირითადი სამიზნე ჰქონდა ისრაელს ირანის მიმართულებით, ეს იყვნენ სამხედრო მოსამსახურეები, ეს იყვნენ ბირთვული მეცნიერები და ეს იყო ბირთვული ობიექტები, ანუ კონკრეტულად ის ობიექტები, სადაც ურანის გამდიდრება ხდებოდა. არის ნამდვილად ფოტო და ვიდეო მასალა, სადაც თითქმის 100%-იანი სიზუსტით არის სამიზნე აღმოჩენილი, მათ შორის საცხოვრებელი კორპუსის კონკრეტული ბინა, მაგრამ რაც შეეხება იმ ობიექტებს, სადაც მეცნიერები მუშაობდნენ ურანის გამდიდრებაზე, ანუ გასაგებია, რომ ეხლა იქ ასეთ სკრუპულოზურ, დეტალურ სიზუსტეს ვერ გამოიჩენ, დაზიანებულია. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით ბოლომდე ინფორმაცია. თუმცა მაგათი ამბობს, რომ ამ ეტაპზე
დაბზე არ არის საფრთხე ატმოსფეროში გაფრქვეული იგივე уран 235-ის. გავუტენინო, აი თქვენ როდესაც მოისმინეთ ეს ინფორმაცია, რა სურათი შეგექმნათ და კონკრეტულად რა საფრთხეებზე შეიძლება ახლა საუბარი და რა საფრთხეებზე შეიძლება უკვე მოგვიანებით ვისაუბროთ. ჩვენ პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ დავაწყნარებ მოსახლეობას, რომ ამ ეტაპისთვის, თუმცა ბოლოს ზუსტად 1 საათის წინ გავცელდა ინფორმაცია ირანული წყაროებით, საინფორმაციო წყაროებით, რომ თითქოს დარღვეულია ერთ-ერთი ატომური სადგურის საცავის მდგომარეობა და რომ შესაძლებელია გაჟონვა იყოს. ჯერჯერობით მაგათი ამას სააგენტო, ატომური სააგენტო ამას არ ადასტურებს, მაგრამ იქ ესე ვთქვათ არასამხედრო ობიექტებზე გარკვეული მონიტორინგი მაინც მიმდინარეობდა, ამიტომ ჩვენ ძალიან მალე გავიგებთ ამას. რაც ეხება სამხედრო ობიექტებს და გამამდიდრებელი იყო სამხედრო ობიექტი, ამაზე ინფორმაცია თვითონ სააგენტოს, ატომურ სააგენტოს პრაქტიკულად არა აქვს, იმიტომ რომ მათ განცხადებაც კი გააკეთეს დღეს დილით, რომ ჩვენ საგანგაშო არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით მონაცემები, არ ვიცით რამდენი იყო თუ არა უკვე გამდიდრებული ურანი, იმიტომ რომ ზოგადად ამ შემთხვევაში იმ პრინციპიდან გამომდინარე, რაც დარტყმას შეიძლება გამოეწვია, თუ იყო იქ გამდიდრებული ურანი, ამ შემთხვევაში შეიძლება ნაწილაკები, ასე ვთქვათ, გავცელდეს და ამას საფრთხე აქვს, უბრალოდ არ ვიცით მონაცემები, ამიტომ მოდელირებას ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ გადატანა რადიაციული დაბინძურების შესაძლებელია ქარის მიმართულებებით. ჩვენ რო ვიცოდეთ მონაცემები და ჯერჯერობით ატომური სააგენტო ამაზე არ αμბობს არაფერს, მესმის, მაგრამ რა სცენარით, რა შესაძლებელია რომ მოხდეს, შეიძლება თუ არა საქართველოსამდე მოაღწიოს აი ამ რადიაციულმა დაბინძურებამ. თქვა რომ როც მოაღწიოს, ჩვენ ამაზე ინფორმაცია გვექნება. იმიტომ რომ ჯერეთი სისტემა არსებობს, მონიტორინგის სისტემა, ანუ სანამ ჩვენამდე მოვა, უნდა გამოიაროს სომხეთის ნაწილი, შესაბამისად ინფორმაციული გაცვლა მონიტორინგის სისტემების რადიაციულის არსებობს, ასე რომ ჩვენ იმ წუთასვე დავაფიქსირებთ ამას, იმიტომ რომ ეს სისტემა თავის დროზეც იყო შექმნილი და ეხლაც მუშაობს. რაც ეხება მონიტორინგს, ანუ რაც ეხება რადიაციულ, მაგრამ ჩვენ რომ ზუსტად ვიცოდეთ რა მოდელირება მოხდება, ანუ რა კლიმატური პირობები განვითარდება, საით დაუბერავს ქარი. იყო თუ არა გაფრქვევა, მოხდა თუ არა გაფრქვევა ზოგადად აერში და თუ ეს უკვე კლიმატურ პირობებზეა დამოკიდებული, ქარი თუ წამოვიდა ჩვენი მიმართულებით, რა თქმა უნდა თუ იქ ურანი იყო აფეთქებული, მაგ შემთხვევაში გამდიდრებულ ურანზე მაქვს ლაპარაკი. მაგ შემთხვევაში ის გზადაგზა რა თქმა უნდა დაილექება, ესე მარტივად არ მოდის ეს დაბინძურება, მაგრამ პროგნოზისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა მოდელირება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რაღაცა ინფორმაციას ატომური სააგენტო მოგვაწვდის, იმიტომ რომ მე რამდენიც ვიცი, ატომური სააგენტო უკვე აფრთხილებს ირანს და ითხოვს მას აქვს სპეციალური სამსახური, რომელიც უნდა ჩაფრინდეს ირანში და გაარკვიოს. უბრალოდ ბოლო 1 საათის განმავლობაში გავრცელებული ინფორმაცია, რომ თვითონ ატომურ სადგურზე არის, არა გამამდიდრებლებზე, არამედ ატომურ სადგურზე არის საფრთხე, ეს უკვე ამ შემთხვევაში, ატომური სააგენტო აუცილებლად. აი რა ტიპის საფრთხეზე შეიძლება იყოს საუბარი? დაირღვა იზოლაცია ბირთვული სიქთავსის, რომელზეც მუშაობს ატომური სადგური. აი თუ დაირღვა იზოლაცია, ეს უკვე სერიოზული პრობლემაა, რომ შესაძლებელი არა, აბსოლუტურად ზუსტია, მაგრამ შესაძლებელია იყოს განშვა. მაგრამ ამას ჯერჯერობით ატომური სააგენტო არ ადასტურებს, ამბობს მხოლოდ საინფორმაციო წყაროები ირანის. ანუ რამდენად სწორია, რამდენად არასწორია ამის შესახებ. რომ ატომური სააგენტოს წარმომადგენლობა უნდა ჩაფრინდეს ირანში და მათ აქვს თავისი, რასაც ეხება არასამხედრო ობიექტებს, იქ დაკვირვება ისედაც მიმდინარეობს. ანუ ნებისმიერ სიტუაციაში ატომური სააგენტო ინფორმაციებს გარკვეულად იღებს. მაგრამ ამ ასეთი სიტუაციებისთვის ატომურ სააგენტოს აქვს სპეციალური
დანიშნულების ჯგუფი, რომელიც ადგილზე უნდა ჩაფრინდეს. აი, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. კი ბატონო, დაგიბრუნდებით, ბატონო ვახტანგთან მინდა გადავიდე, შევშერდით იმაზე, თუ როგორი იქნება ირანის საპასუხო ნაბიჯები. ახლა დღეს რაც გააკეთა, პირველი ნაბიჯი იყო ის, რომ ისრაელის მიმართულებით 100 დრონი გაუშვა და მე მგონი 100-ე ჩამოუვაგდო ისრაელის, ასე ვთქვათ, საჰაერო თავდაცვის სისტემამ. კიდევ რა არის მოსაოდნელი რისი ითქვა კიდეც რომ ეს არ იქნება ერთჯერადი, ასე ვთქვათ, სამხედრო ოპერაცია და იქნება მრავალსაფეხურიანი. რას უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში? უნდა ველოდოთ კიდევ უფრო გაზრდას სამხედრო ოპერაციის მასშტაბებისას ორივე სახელმწიფოს მხრიდან? გამოსული ინფორმაციით არის ასეთი ინფორმაცია, რაც ისრაელმა თითქოს და წაუყენა ესეთ პირობა ირანს, რომ თუ კი ირანი განახორციელებს და გააგრძელებს შესაბამისად ისრაელის წინააღმდეგ გარკვეულ მოქმედებებს, ისრაელი ამჯერად უკვე დაარტყას ირანის ეკონომიკურ შესაძლებლობებს. Ну, ეს რა თქმა უნდა, ძირითადად მაინც აი ამ საწვავს ეხება, აი ამ შესაძლებლობებს და გაუნადგურებს ეკონომიკას. მაგრამ ეს ჯერჯერობით ეს ოფიციალური ის არ არის ინფორმაცია ჩემამდე რაც მოვიდა. ეხლა აქ სწორედ ბრძანეს რომ ამ ეტაპზე არ არის ეს ჯერ ინფორმაცია საფრთხესთან დაკავშირებით, მაგრამ ეს დარტყმები გრძელდება. მაგრამ ძალიან რეალისტურია რომ ეს საფრთხე არსებობდეს, იმიტომ ვინაიდან და რადგანაც სამიზნე სწორედ ეს იყო, ანუ მაღალი რანგის სამხედრო პირები და ასე ვთქვათ, ბირთვული ობიექტები. დიახ, და ეს შეიძლება გაგრძელდეს, სანამ საბოლოოდ არ იქნება ნიველირებული შესაძლებლობა პოტენციალი ირანის რომ მას შექმნას ეს თავისი იყო მზადყოფნაში შექმნას თავისი ბირთვული იარაღი. ბოლო მონაცემებით, იგივე მაგატეს მონაცემებით, რაღაც 60%-ამდე ქალთ უკვე გამრავლებული. 90-მდე ავიდენო უკეო. ხო, და ეს ფაქტურად ნიშნავს იმას, რომ მათ შეეძლოთ უკვე რაკეტების წარმოება, ანუ ბირთვული კომბინების შექმნა. ანუ შესაბამისად აღნიშნული ინდიკაცია უკვე არსებობდა და ეხლა ისრაელი შეეცდება რომ საშუალო ვადიანი სტრატეგიულ დროზე მაინც საშუალო ვადამდე 10-20 წლით მაინც ჩამოიყვანოს ირანი იმ დონემდე რომ მას არ ქონდეს შესაძლებლობა აი ამის თავის განვითარებას, აი ბირთვული იარაღის პოტენციალის განვითარებას. რა შეუძლია უპასუხოს ირანმა? ეს 100 რაკეტა თუ 100 დრონი რომელიც გაუშვა ირანმა, ეს იყო პირველადი ყისეული პასუხი რომ უბრალოდ შიდა აუდიტორიისთვის რა ჩვენს რაღაცას ვაკეთებთ. სამხედრო ადამიანური, ასე ვთქვათ, რესურსით, ინტელექტუალური რესურსით ძალიან მნიშვნელოვნად დააზიანეს, იმიტომ მხოლოდ 3 ამ მოკლულიდან მაღალი რანგის სამხედრო მოსამსახურეა, ვინც შესაბამისად წარმართავდა ხო სამხედრო ოპერაციებს და ხო, მაგრამ ეს არ არის, ამით არ დამთავრდა ირანი. ირანი ყოველთვის დიდხანს ამზადებს თავის დარტყმას, თავის პასუხს ისრაელისთვის როგორც წესი. მაგრამ რა შეუძლია ირანს ახლა სახმელეთო ძალებს ის ვერ გამოიყენებს, რომელიც ყველაზე ძლიერი კომპონენტია ირანის, ვინაიდან გეოგრაფია აქვს. სირია უკვე აღარ არის პროირანული, ირანი შეეცდება თავისი პროქსები გამოიყენოს, იგივე ჰეზბოლა, ჰამას, მაგრამ ისინი ძალიან დასუსტებულები არიან ამ ეტაპზე. სირიაში თავისთავად უკვე ის მდგომარეობა არ არის, რომ პროირანული ხელისუფლება იყოს. ამდენად ირანი ძირითადად მაინც იქნება დამოკიდებული თავის საჰაერო შესაძლებლობაზე, სარაკეტო ბალისტიკურ შესაძლებლობაზე, რაშიც 5-1 აგებს ისეთი გაგებით ისრაელთან. წინა შემთხვევაში, როდესაც გაცილებით მეტი იქნა გაშვებული ირანიდან, ვიდრე 100 ერთეული არის, 94% იქნა ჩამოგდებული ჯერ კიდევ გზაში. ეხლაც სირიის თავზე იქნა ძირითადად განადგურებული აღნიშნული ეს შესაძლებლობები. აქ ნუ დაგვაუწყდება, რომ აქვე არსებობს ხმელთაშუა ზღვის ფლოტი, მოკავშირეა ბრიტანული, ამერიკული, რომელიც ასევე ჩართული არის აი ამ საკითხში, იქნება ჩართული. აქ პრობლემა შეიძლება გახდეს ჰორმუზის სრუტე, სადაც აი ეკონომიკური მიმოსვლისთვის შეიძლება იყოს გარკვეული შეფერხებები, რომელიც შეიძლება გააჩინოს მექანიკურად ირანმა, ან რაღაც გარკვეულ ამერიკულ თუ ისრაელის მოკავშირე ქვეყნების ტრანსპორტებზე განხორციელებს რაღაც გარკვეული დარტყმა, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ირანის პასუხი იქნება უფრო ჰიბრიდული მეთოდებით. მათ შორის ეკონომიკური ომის სახითაც. დიახ, ყველასა ჰიბრიდული, იმიტომ რომ ყველა ტიპისა ერთად გაერთიანებული.
ვიდრე აი რეალურად საომარი მოქმედება, კონვენციურ საომარი მოქმედების წარმოება თუნდაც სახმელეთო კომპონენტის გამოყენება. კი ბატონო, ქალბატონ ნინო, რაღაცის თქმა გინდათ? მე მინდა ვთქვა, რომ უბრალოდ მე მინდა რომ მოსახლეობა მიცოდეს, რომ ჩვენ ახლა ვაკვირდებით მაქსიმალურად და საქართველოს მართლა შესწევს ძალა მონიტორინგთან დაკავშირებით და ჩვენ ზუსტი მონაცემები გვექნება, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება დაფარული იყოს. ოდნავ მაინც თუ აიწია რადიაციულმა ფონმა, ბუნებრივი მონიტორინგი, რომელიც ტარდება საქართველოში და ეს დიდი ხანია დანერგილია ეს სისტემა, ამ სისტემამ აუცილებლად იმუშავებს. აი, რომ წარმოვიდგინოთ ყველაზე ცუდი სცენარი, რომ გახდა უახლოეს დღეებში დაზუსტებული ინფორმაცია ცნობილი, რომ ატომურ სადგურზე დაზიანებულია. თუ ატომურ სადგურზე მოხდა დაზიანება, ამასთან დაკავშირებით სპეციალური გეგმა უნდა გქონდეს სახელმწიფოს მომზადებული. ჩვენ უკვე გამოცდილება გვაქვს გარკვეული ჩერნობილის ავარიის შედეგად, ამხელა ძლიერი გაჟონვა ნამდვილად ვერ იქნება, იმიტომ რომ არ ინფორმაცია ჯერჯერობით ამაზე, უბრალოდ ირანული წყაროების მასმედიის ეს არაფერს არ ნიშნავს, სანამ სააგენტო არ დააზუსტებს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ თვითონ გამამდიდრებელიდან ესეც რომ დახურულია ინფორმაცია, არ ვიცით რა განადგურდა, ამიტომ ვერ ვაკეთებთ პროგნოზს, თუ არა ამის პროგნოზით და მოდელირებად შესაძლებელია საქართველოში რო გაკეთდეს. უბრალოდ სიფრთხილე მონიტორინგის სისტემაზე და ეხლა კიდევ ერთხელ გადამოწმება, რომ მონიტორინგის სისტემა კარგად სრულად მუშაობდეს, იმიტომ რომ ეს დაკვირვება მიმდინარეობს საქართველოში. ეს არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავცვალოთ ინფორმაციები სომხეთთან. იმიტომ რომ სომხეთსაც აქვს ანალოგიური სისტემა მონიტორინგის და ინფორმაციის გაცვლა ერთმანეთში არის ძალზედ მნიშვნელოვანი. კი ბატონო, კიდევ მექნება აუცილებლად შეკითხვა, იმიტომ რომ თქვით, რომ ძალიან გაზარდა, ხო, ირანმა თავისი ბირთვული გაზარდა, იმიტომ რომ მთელი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ პრაქტიკულად განადგურებულია ის პირები, ანუ მოხსნილი აქვს შესაძლებლობა ირანს რომ სწრაფად გააკეთოს ახალი გამამდიდრებელი. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, აქვს თუ არა უკვე შექმნილი მესამე აქვს თუ არა, არ ვიცით. არა, მაგი არავინ არ იცის. არავინ არ იცის, საქმეცამაში, ამიტომ მას საუბრობენ. ჩვენ ისეც არ ვიცით, რა დონემდე მიიყვანეს გამდიდრება. ვიცით დაახლოებით სავარაუდოდ, რომ უკვე გამდიდრება ბოლომდე იყო მიყვანილი, ყოველ შემთხვევაში ისრაელის განცხადებები რაც იყო, ამბობდნენ, რომ იყო სერიოზული საფრთხე. და ამას ადასტურებს შეერთებული შტატებიც კი, რომ იყო საფრთხე და მოლაპარაკებებზე მიდიოდა. ეს დაადასტურა სააგენტომაც, რომ იყო საფრთხე და ვაფრთხილებდით ირანს. ანუ რაღაცა ინფორმაციები მაინც არსებობს. კი ბატონო, აი ბატონო ვახტანგთან და შემდეგ თქვენთან გადმოვალ, ოღონდ სხვა კუთხით ამ შეკითხვას 2 წელიწადზე მეტია რუსეთის მხრიდან უკრაინაში განხორციელებულია ეს ფართომასშტაბიანი სამხედრო თუ ოპერაცია ქვია ამას თუ ომი ქვია არაადამიანური ომის ფონზე, უფრო ხშირად ისმის ხოლმე რისკი მესამე მსოფლიო ომის დაწყებისა. დღესაც, როდესაც დღეს დილით გახდა ჩემთვის ახლა ცნობილი, იმიტომ რომ 3 საათზე, ღამის 3 საათზე მიიტანეს იერიში ისრაელმა ირანზე. ანალიტიკოსები საუბრობენ, სულ უფრო ხშირად ახსენებენ საფრთხეს მესამე მსოფლიო ომის დაწყებისა. ოღონდ ყველა ამბობს, რომ თუ იქნება მესამე მსოფლიო ომი სამყაროში, მსოფლიოში, ეს აუცილებლად იქნება ბირთვული ომი. არ თქვენ ახსენეთ, რომ ირანს არ აქვს სახმელეთო სამხედრო ოპერაციის წარმოების რესურს, მაგრამ თუ სხვა ქვეყნებიც ჩაერთვებიან ამ ომში, მაშინ შესაძლებელია მეზობელი ქვეყნების ჩართულობაც ვიხილოთ მთელს აი ამ სამხედრო კონფლიქტში. რამდენად ელოდებით, რომ მოვლენები სწორედ ამ მიმართულებით განვითარდეს და მსოფლიო რეალურად საფრთხის წინაშე ახლაც დგას, მაგრამ ის საფრთხე, რომელზეც 2 წელიწად ნახევარია თუ 3 წელია ვსაუბრობთ, იქცეს რეალურად, ანუ მესამე მსოფლიო ომის საფრთხე. ხო, მე ვერ ვიტყოდი, რომ ამ საფრთხე არსებობს. ეს არ ნიშნავს, რომ ბევრი ომის და მრავალი ომის და მრავალი კონფლიქტის საფრთხე არ არსებობდეს, მაგრამ როგორც მესამე მსოფლიო ომის დაპირისპირებული მხარეების მიერ ერთმანეთის წინააღმდეგ ომის წარმოების საფრთხე, ჩემს აზრით არ არსებობს. ირანს ვინ აკავს ახლა მოკავშირე. ანუ ისრაელის და ამერიკის წინააღმდეგ უნდა ჩაერთოს ომში რუსეთი
გამორიცხულია, ან მაშინ ვინ? ან რომელი ქვეყნები უნდა იყოს ევროპის ქვეყნები ისრაელს უგზავნიან ნოტებს, ხო? უკვე გააგზავნეს საფრანგეთმა განაცხადა გოლდა მაიერის ერთ ძველი პრემიერ-მინისტრის ისრაელის ნათქვამის არ იყოს, ჩვენ გვირჩევნია პროტესტის ნოტები მივიღოთ, ვიდრე სამძიმრის წერილები თავის დროზე თქვა ეს, ხო? მათ მაინდა-მაინდედის არა. ნეთანიაჰუს განცხადებაც მიიპყრო დღეს ყურადღება, მან უთხრა ირანელ ხალხს, რომ ძალიან მალე გაგათავისუფლებთო. ხო, ეს სწორი მიდგომაა, იმიტომ ჩვენ არ ვებრძვით ხალხს, ჩვენ ხალხი მტერი არ არის ირანელი ხალხი, ჩვენი მტერია ეს ხელისუფლება, რომელიც ირანშიც არის. მე ვერ ვხედავ იმ წინაპირობებს, რომ მესამე მსოფლიო ომზე იყოს საუბარი ისრაელი ირანის დაპირისპირებაში. თუ შევხედავთ იმ არაბულ სამყაროს, ისინი ცდილობენ, რომ მაქსიმალურად დაიჭირონ ნეიტრალური ან ირანს საწინააღმდეგო პოზიცია მაინც, რაღაც გარკვეულწილად და არა ირანის მომხრე პოზიცია. თურქეთმა გამოუცხადა რაღაც გარკვეული მხარდაჭერა ირანს, თუმცა თურქეთი არასდროს არ გახდება ირანის მოკავშირე ამ დაპირისპირებაში. აქ საუბარი არის და ეს ნათელია, რომ ისრაელი არ იქნება მარტო ისრაელთან ერთად იქნება ამერიკის შეერთებული შტატები. ხლა არავის არ უნდა ამერიკის შეერთებული შტატებს დაუპირისპირდეს. ეს ფაქტია. მიუხედავად იმისა, არც ისრაელი არ ეხატებათ გულზე. მაგრამ რეალობა არის შემდეგი. ჩემის აზრით, ეს იქნება კიდევ ერთი კონფლიქტი, კიდევ ერთი ცხელი წერტილი, მაგრამ არა მესამე მსოფლიო ომი. და ერთი დაუბრუნდები უბრალოდ ნათქვამს, რომ დიახ, ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ინფორმაციის ქონა, მაგრამ შემდეგ რა? ისე ვუბრუნდებით სამოქალაქო თავდაცვის სისტემის არსებობას ქვეყანაში. რამდენად არის ქვეყანა მზად მსგავსი საფრთხეების წინააღმდეგ. ანუ ხო და გითხარით, გვაქვს თუ არა გეგმა, სამოქმედო გეგმა იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდა ურანის გაჟონვა და რაღაცა ურან 235-ის ნაწილაკებმა მოაღწია ადრე თუ გვიან, მცირე თუ შედარებით დიდი დოზით საქართველომდე, რას ვაკეთებთ? ანუ ხო უნდა ვიცოდეთ, არ ვიცი, პირბადეს ვიკეთებთ ის არა, პირბადეს ვერ გავიკეთებთ, ახლა თუ მოხდა აფეთქება ან მოხდა გაჟონვა ატომურ ელექტროსადგურზე, ანუ იოდის გამოქვევა შეიძლება დაიწყოს. ყოველ შემთხვევაში ღმერთმა დაგვიფაროს, ჩვენ ჯერჯერობით სისტემა მზად არ აქვს. ჩვენ როგორც სხვა ბუნებრივ კატასტროფებთან არა ვართ მზად ამ კატასტროფასთან, რომელიც არის ტექნოგენური და ომის მიერ გამოწვეული, ამისთვისაც ბოლომდე გაწერილი გეგმა, რას ვაკეთებთ შიგნით, არ აქვს. ნუ იმედია ეს არ მოხდება და იმედია დავიწყებთ მომზადებას სამოქალაქო. იმიტომ რომ აქ განაახლა ისრაელმა დარწმუნდა და ფოდოს ბირთვულ ობიექტს დაარტყაო. აი ეს უკვე ძალიან დიდი საფრთხე შეიძლება შეიქმნას, უბრალოდ ხო გეუბნებით. არსებობს სპეციალისტები, რომელსაც შეუძლია ამ გეგმის ძალიან სწრაფად განხორციელება, ნუ ჩვენს გვაქვს გარკვეული ინფორმაციები რა უნდა გაკეთდეს. ეს ყველაფერი ასამოქმედებელია და დასაწერია. დღეს მაგალითად საქართველოს მთავრობა, რომელიც არსებობს, ის უნდა პირველ რიგში უკვე იკრიბებოდეს და ფიქრობდეს, როგორ ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ეხლა უკვე უნდა მზადდებოდეს გეგმა, რამე რომ მოხდეს. კი ბატონო, ჩვენ როგორ ავართ მზად და როგორ ინფორმირებას გავუკეთებთ მოსახლეობას, ანუ რა უნდა გააკეთოს ჩვეულებრივმა ადამიანმა, თუ უცებ გავცემა ინფორმაცია ფონი მოიმატა. რა უნდა გააკეთოს? აი ესეც გითხარით ძალიან მოკლედ და შემდეგ გადავალთ. BBC აღწერებს ამ ინფორმაციას, რაზეც მე გითხარით, რომ თეირანში ბირთვულ ობიექტ ფორდოზე მიიტანა ახალი იერიში ისრაელმა. ნუ სხვადასხვა მეთოდებია ამ შემთხვევაში ადამიანის გაფრთხილებასთან დაკავშირებით, თუ ეს იქნება დაახლოებით ისეთივე ტიპის გაფრთხილებით, თუ იქნება, ნუ იმედი მაქვს რომ არ მივა მაგამდე, იმიტომ რომ დაცვითი სისტემები არსებობს თვითონ სადგურებზე, ელექტროსადგურებზე, ანუ ჩახშობის საშუალება მათ გააჩნიათ. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აქ ბევრი მეთოდია გააჩნია რა ტიპის დაბინძურება მოდის, ანუ ეს ინფორმაცია ხვალ უფრო დეტალურად გვეცოდინება და უკვე
შესაძლებელია რომ ინფორმაცია გავავრცელოთ მოსახლეობაში თუ ეს იოდით დაბინძურება რა უნდა მიიღოს, როგორ უნდა მიიღოს, როგორ უნდა დაიცვას საკუთარი თავი, უნდა იყოს თუ არა ღია სივრცეში, არ უნდა იყოს ღია სივრცეში, აი ეს ყველაფერი იქნება სამუშაო და ეხლაც ყველა ტიპის სცენარი უნდა იყოს განხილული. კი ბატონო, თქვენ როგორც სამხედრო მოსამსახურე, ანუ არის რაიმე ოქროს რჩევა, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, მიუხედავად იმისა, როგორი იქნება ქარის სიმძლავრე, რამდენად სწრაფად შეიძლება შესაძლებლობაზე ვსაუბროთ, მოაღწიოს ჩვენამდე ურანის ნაწილაკებმა და ასე შემდეგ. არის ესეთი ქვეყანა, საკმაოდ დაცული და უსაფრთხო შვედეთი, სადაც არის ბროშურებია, რომელიც დარიგებულია ყველა მოსახლეს, ხვალ ომი იყოს. და იქ არის გაწერილი ვალდებულება რა გააკეთოს, როგორ გააკეთოს, როგორ მოიქცეს. იქ არის აუცილებელია თვითონ მოსახლეს კონდეს სვლადი ერთკვირიანი მარაგი, რომ დამოუკიდებლად იზოლაციაში შეძლოს თავის და ოჯახის წევრების გადარჩენა. რაიონის ხელმძღვანელობას ვალდებულია რომ კონდეს იგივე მარაგები, ხელშეუხებელი მარაგები, ერთი თვით რომ დამოუკიდებლად ცენტრისაგან შეძლოს თავისი რეგიონის მოსახლეობის გამოკვება და ასე შემდეგ და ასე. პირველი, ეხლა როგორ შეიძლება ძნელია თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მარაგი, რაც აუცილებელია, წყლის მარაგი, წყლის მარაგი, მარილის მარაგი, პურის მარაგი, ეს აუცილებლად უნდა არსებობდეს სახელმწიფოში. ეს ყოველთვის იყო სახელმწიფოში. დღეს მე არ ამგონია რომ ეს კონდეს ჩვენან კიდევაც ბოლო სტიქიურმა უბედურებებმა, რომ არანაირი მარაგები მუნიციპალიტეტებში არ არის. ამასობაში ეს შეიძლება იყოს. მეცაც გეტყვით, საწვავის მარაგი უნდა იყოს. ექსტრემალური, იმიტომ რომ ზუსტად 10%-ით უცებ გაიზარდა საწვავის ფასი აი ამ კონფლიქტის შედეგად. ამიტომ ეს არის ძლიერი იარაღი, იქნება სწორედ ეკონომიკური ელემენტია და ჩვენ მთლიანად ვარ დამოკიდებული იმპორტირებულ საწვავზე. ეხლა უნდა არსებობდეს უკვე მარაგები საქართველოსთვის. ტოლმენების შესაძლო ნაკადების ეს აუცილებელია. მიგრაციული პოლიტიკაა სწორად გადასახედი და სანახავი, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ დაცულები მიგრაციული პოლიტიკის დროს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ვინ შემოვა, ვინ გავა, როგორ შემოვა, ხომ არ იქნება საფრთხე ბინძური ბომბების, იმიტომ რომ რა პროდუქტი შემოვა, იმიტომ რომ თუ იქ დასხივდა პროდუქტი და ის შემოდის ირანიდან, ანუ ეს ნაკადები დღესვე უნდა იყოს შემოწმებული. მე არ მახსოვს მოცულობის იმპორტი გვაქვს ირანიდან პროდუქციის რამდენადაც სადაც მაგალითები. თუნდაც როცა ჩვენ დენი გვიჭირდა, ისეთი რაღაცები შემოდიოდა საქართველოში, რომელიც ერთხელ იყო ამაზე სერიოზული მომენტი, ისინი იყვნენ რადიაციულად უსაფრთხო არ იყო. ეს იყო სპეციალური, ასე ვთქვათ, გამათბობლები, რომელიც ბადეებით შემოდიოდა და მაშინ მთელი ძალისხმევა დაჭირდა სახელმწიფოს იმისთვის, რომ ამოგვეღო ეს მასალები და შეგვენა. არა თუ ტექნიკა, საკვები პროდუქტები, სოფლის მეურნეობის პროდუქტები შემოდის საკმაოდ დიდი რაოდენობით, საზამთროც კი ირანული იყიდება საქართველოში. ამიტომ ამას სჭირდება ეხლა დოზიმეტრები, შემოწმება საზღვარზე, სურსათის უნებლობა უნდა იყოს ჩართული, ყველაფერი რაც კი შემოდის გაკეთებული, ეს უნდა იყოს შემოწმების ქვეშ, იმიტომ რომ საფრთხეა. მადლობა ვახტანგ კაპანაძეს, ნინო ჩხობაძეს, ძალიან საინტერესო და საჭირო ვფიქრობ ეთერი გამოგვივიდა, რასაც იუკნევიჩიანე ავრცელებს განცხადება საქართველოსთან დაკავშირებით, რომ საქართველოს სულ უფრო ღრმად იძერება ავტორიტარიზმში, სამარცხვინოა საპასუხოდ რამდენად ცოტა რამეს აკეთებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების სანქციები ივანიშვილსა და მის ხელშემწყობებს ახლავეო, მოკლედ როგორც ხედავთ, ისევ ევროპარლამენტარი ითხოვს ევროკავშირის ქვეყნებისგან გაამკაცრონ მიდგომები საქართველოს ხელისუფლებაში მყოფი პირების მისამართით. სხვათა შორის ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა დღეს სალომე ზურაბიშვილისაც, რომელიც მონაწილეობს უსაფრთხოების ფორუმში დისკუსიაზე. მან განაცხადა, რომ სანქციები ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან საქართველოს მსგავს პატარა
ქვეყანაში სანქციები მუშაობს და ეს მართლ პარტიას და მის პირველ წრეში დაძაბულობას და სისუსტეს შექმნის. პაატა ბურჭულაძე გაერთიანება რუსთაველის გამზირის წევრი, მსოფლიო ბანია ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყებდი ნიკა გვარამიას დაკავებით უფრო ზუსტად კი იმით, რომ ის თავად მივიდა საპატიმროში და იქ გამოიძახა სამართალდამცავები, რომ დაეკავებინა და უბრალოდ პროცედურების დაცვით განეთავსებინათ საპატიმრო დაწესებულებაში. ასეც იყო მოსალოდნელი პრინციპში არავის არ გაკვირვებია, მაგრამ ახლა ისმის შეკითხვა ერთი კოალიციიდან, ერთი პოლიტიკური კოალიციიდან სამი ლიდერის ყოფნა, პოლიტიკური ლიდერის ყოფნა საპატიმროში, როდესაც ასეთი პოლიტიკურად ასეთ მნიშვნელოვან პერიოდში ვიმყოფებით. ახლა რამდენად რაციონალური იყო ეს გადაწყვეტილება, აი იმ ფონზე, როდესაც კოალიციების თუ პარტიების ნაწილი უკვე ღიად საუბრობს, რომ იქნება არჩევნებში მონაწილეობა ჯობს და ხელისუფლება უნდა სცადო დაამარცხო ყველა ბრძოლის ველზე. მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მაგ აზრს ნამდვილად ვერ გავიზიარებ, რომ ჯობია რაღაცა ვითომ რაღაც არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. რაც შეეხება ნიკა გვარამიას, ახლა ნიკას და ნიკა მელიას, თუ გინდათ ზურაბ ჯაფარიძე. ეს ხალხი ჩვენ აი შეკრებები რო ქონდა, ჩვენ ოფიციალურად დავჯექით ყველა მთელ შეკრებებზე 30-40 კაცს გავაცილეთ ციხეში. აი მართლა გავაცილეთ, ვიცოდით რომ უკვე დაიჭერდნენ, თვითონაც იცოდნენ ზურაბს ზურიკო იყო პირველი, მერე ნიკა მელია საერთოდ იმითი კოცნახვევით გავაცილეთ და ეხლა ნიკა გვარამიაც დასმისწინ ახლა. ხო და აი ამ შეკრების დროს არ იყო მსჯელობა, რომ აი რა შვებით ამ ერთი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ არავინ იცის, ბატონო პაატა, ნახეთ როგორ შეიძლება შეიცვალოს ქვეყანაში პოლიტიკური სურათი. ვერავინ წარმოიდგენდა იგივე თავად პოლიტიკოსებმა შემახსენეს, რომ 28 მარტს მამუკა ხაზარაძე აკეთებდა ძალიან კატეგორიულ პოზიციას აფიქსირებდა ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. დღეს ის ამბობს, რომ ამაზე მსჯელობა უნდა გაიხსნას და როგორც უკვე ვთქვი, ასე ვთქვათ, ყველა პოლიტიკური მოედანი ხელისუფლების დასამარცხებლად უნდა იქნას გამოყენებული. ნუ არ უშველის ეს საქმე. ჯერეთ დავიწყოთ აქედან. ეხლა ყველამ გააზრებულად არ გადაიხადა გირავა. გააზრებულად. ეს ხო არ იყო რა, აი მე იცით რა არ გადავიხდი და ვნახოთ რას მიზანი. გააზრებულად არ გადაიხადა გირავა. ყველამ თქვა რომ მე მაქვს ჩემი გზა, მე ასე მჯერა საქართველოს მომავლის და ესე აგერებს. ეხლა მამუკამ ვროც წარმოთქვა ეგეთი აზრი, რომ მოდი კიდევ ერთხელ მოვილაპარაკოთ. ეგება რაღაც სხვა გზა არსებობს. მან თქვა რომ აუცილებელი აღდგეს წინააღმდეგობის პლატფორმა, ანუ საულობ ზურაბიშვილთან ბოლოს მრავალსაათიანი საუბრის როგორ წარმოგიდგენთ წინააღმდეგობის პლატფორმის აღდგენა, როდესაც წინააღმდეგობის პლატფორმაზე მყოფი 4 კოალიციიდან 2 დიდი ალბათობით მონაწილეობს არჩევნებში და 2 კატეგორიული პლატფორმა ხო არა მარტო იქ სხვა პლატფორმებიც არის, მაგათ და ჩვენი კიდე სხვები არის და ეს უნდა აღდგეს და ბატონებო იცოდეთ ერთი რამე რა ყველას რობნები რომ აქ ერთი წუთი თუ გადახევარ შეიძლება ბიძინევანიშვით და როგორც კი დაინახავს უკან იხევ ციხეშია ჩაქსვავს ყველაფერს გაიკეთებს მას ეშინია მებრძოლი ხალხის მას ეშინია მებრძოლი ახალგაზრდების მას ეშინია მებრძოლი პოლიტიკოსების და ამიტომაც სვავს ციხეში დღეს მას სხვა არაფერი არ შეუძლია. ანუ უკან ნახევა იქნება არჩევნებში მონაწილეობა, ადგილობრივ არჩევნებს გულისხმობ. სად არის არჩევნები? რო იყოს არჩევნებს თავაზობ მე ახლა და ჩვენ. ვიდრე ამაზე გადავარდეთ, ვისაუბრებთ, აი მინდა რომ ამ თემაზე ამოვწურო თქვენთან საუბარი, არის ესეთი არგუმენტი, რომ რა თქმა უნდა ერთობით, მოდი ძალები გავაერთიანოთ, იმიტომ რომ თითო კაცებული, ასე ვთქვათ, ოპოზიცია ვერ შეძლებს ქართული ოცნების დამარცხებას. გავერთიანდეთ ერთობლივი საარჩევნო ფრონტით შეუტიოთ, ნეიტრალურ კანდიდატებზე შევთანხმდეთ და გვაქვს პოტენციალი რომ გამოვტაცოთ რამდენიმე მსხვილი ქალაქი, მათ შორის თბილისი. ამაზე რა სპექულაცია? გამორჩა ძალიან ბევრი რამეს ვიტყვი მაგაზე. ჯერთი რომ ეს არჩევნები არ არის წარმოუდგენელია, მაგ არჩევნებში უფრო გაუარესებულია კიდე საარჩევნო სისტემა. დავიწყოთ აქედან. გამორიცხულია რომ რომც მოგცეს რომელიმე ქალაქის მერი ერთ თვეში იმერს დაიჭერს ქთამზე, ვითომ ქთამზე და მორჩება. ამით ყველაფერი მორჩება. გამოუშვებს 50 თუ 60 პოლიტპატიმარს, სინდისით ბიჭებს რომ მორჩება ეს არჩევნები 150-ს დაიჭერს. და რა, მე თავიდან უნდა დავიწყოთ ყველაფერი
ბატონებო, ერთი წუთით უკან დახევა არ შეიძლება ამ ადამიანთან და ამ სისტემასთან. ჩვენ უნდა ვაკეთოთ ჩვენი გზა. ყველას ვერ დაგვიჭერს, არ არსებობს. კი ბატონო, აი წინააღმდეგობის პლატფორმაზე კითხეთ და როდესაც კითხვას ვამდე ვიგულისხმე ის წინააღმდეგობის პლატფორმა, რომელიც სალომე ზურაბიშვილთან შეიქმნა. მე ძალიან მომწონს, მე ქალბატონი, ჩვენი პრეზიდენტის საგარეო საქმეები განსაკუთრებით ძალიან მაგრად მომწონს. და ეხლა ხო, მაგრამ თქვენ თქვით, რომ არსებობს მეორე პლატფორმაც თქვენს გარშემო, ანუ რუსთაველის გამზირის, ასე ვთქვათ, გარშემო შექმნილი. მე როგორც ხოვე ყველა ოპოზიციურ პარტიას მოსვლას ჩემთან, ვინც მოვიდა, არავინ არ წასულა. იქ ლელოცი არის, ბევრი წარმომადგენელი ლელოცი, 4 ნომერი, 5 ნომერი, 8 ნომერი, ლევან ცუცკიკიძე, რა, ყველანი ჩვენთან ერთ არიან ეხლა, ვინც მოვიდა, არავინ არ წასულა. და ყველანი ვაკეთებთ საერთო საქმეს. კონკრეტულად აი ახლა რა ეტაპზე ხართ? იყო საუბარი ალტერნატიული ელექტრონული არჩევნების პლებისციტის ჩატარებაზე. ეხლაც გვესმის სხვათა შორის აი კონკრეტულ რა ეტაპზე რომ რაღაცა საეჭვო იდეებით გამოირჩევა პაატა ბურჭულაძე. პირველად წარმოვთქვი მე ელექტრონული არჩევნების სხვა შორის იყო თქვენს ეთერში. კი ბატონო. მას მოყვა ძალიან ბევრი უნდობლობა და რაღაც. დღეს იმდენად რეალურია უკვე ყველა, რომ აი სამთავრობო ტელევიზიები გვიხსნიან დიდ სიუჟეტებს, რომ კი შეიძლება ეს რამე მოხდეს, მაგრამ რა საჭიროა, როცა გვაქვს არჩევნები, ესე იგი უკვე ეს რეალურად მიაჩნია ყველას. ხო და რა ეტაპზე ხართ? აი იმიტომ რომ ეტაპზე ვარ და 3-4 კვირაში, შეიძლება 3 კვირაში უკვე გვექნება მთლიანი სისტემა. მთლიანი უკვე ჩვენ გვექცოდინება რომ გვაქვს ეს ელექტრონული ციფრული არჩევნების მთელი სისტემა. ანუ შეძლებთ მოდელირებას, პრეზენტაციას, საზოგადოებისთვის წარდგენას, ჩვენებას, თუ რა სისტემით ტელევიზიით დაუწყებთ სწავლებას, მაგრამ რა არის ციტემა? ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ძალიან დიდი ნდობის და ამიტომ ჩვენ ჯერ ამას ვაჩვენებთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ დარწმუნდნენ რომ თქვა, დიახ, ამით რო ჩატარდება არჩევნები ასე ციფრულად, ჩვენ ნდობას გამოვუცხადებთ. ამის შემდეგ ჩვენ დავიწყებთ ტელევიზიით სწავლებას, თუ როგორ უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები. ძალიან მარტივია და პირველ რიგში ეს რატომ არის საჭირო? იმიტომ რომ ჩვენმა ემიგრანტებმა მიიღონ ამაში მონაწილეობა, რომ ადამიანი გადახვეწილი არ იყოს, მაგრამ მიიღოს მონაწილეობა საქართველოს მშენებლობაში და დაბრუნდეს ბოლოს და ბოლოს ამ საქართველოს. მილიონი ადამიანია წასული. მესმის ემიგრანტებზე რომ ზრუნავთ, რომ მათი საარჩევნო ხმის უფლება იყოს დაცული, მაგრამ არ მახსოვს რამდენი, ალბათ 2 მილიონი, 2 მილიონზე მეტი ამომრჩეველი საქართველოში წყვავს. როდესაც საუბრობთ, რომ პირველ რიგში ნდობა უნდა გაჩნდეს ასე ჩატარებული არჩევნების მიმართ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. არანაკლებ კი არა და უფრო მნიშვნელოვანია რომ ნდობა მოსახლეობაში გაჩნდეს. აი მე ვიცი რომ რამდენიმე ასეთი ტიპის ასეთი სახის შეხვედრა თქვენ მოსახლეობასთან ჩაატარეთ. ვიცი მხოლოდ თბილისის მასშტაბით. აი საინტერესოა მათი მხრიდან არის გარკვეული სანდოობა? რა განცვიფრება რომ შეიძლება თუ არა, როცა ხვდებიან რაზეა საუბარი, ნდობა ძალიან დიდი. აბა როგორ შეიძლება იყოს ნდობა ბიზნეს არჩევნების. ეს ხო წარმოუდგენელია, აბსოლუტურად წარმოუდგენელია, რომ იმ სისტემით, რასაც დღეს ქართული ოცნება თავაზობს, ვიღაცამ რაღაცა მოიგოს, თუ არ აჩუქა ვიღაცა ბიზნესს. და ნდობა არის ციფრული არჩევნები არის ყველაზე კარგი, რომ აქ ვერ წაართმევ, ვერც პასპორტს, ვერ წაართმევ ადამიანმა თუ არ დააფიქსირა თავისი სახე, ის ვერ მისცემს ხმას, გარდა იმისა, რომ შეიყვანს თავის პირად ნომერს და დააფიქსიროს თავისი სახე. და იმ ზუსტად მაგ შემთხვევაში აძლევა უფლება რომ მისცეს ხმა. ესე იგი, აქ სახლიდან გამოუსვლელად ადამიანს შეიძლება მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ამაზე სანდო უკვე არაფერი აღარ არის. რეგიონებში თან ეს ადგილობრივი არჩევნებია ძალიან სპეციფიკური, ალბათ ძალიან ბევრი ნიუანსი, თავისებურება იქნება გასათვალისწინებელი. ხა რეგიონებში თანაც ამ აქტიური ამომრჩევლის უმეტესობა ვიცით რომ საპენსიო ასაკს მიღწეული ადამიანები არიან. როგორ წარმოგიდგენიათ, ჯერ მათ წოდომა ჰქონდათ თანამედროვე ტექნოლოგიებთან, შემდეგ ინტერნეტთან და შემდეგ შეძლონ რამდენიმე საფეხურიანი, ასე ვთქვათ, საარჩევნო სისტემის გავლა და ხმის მიცემა. აი ეს როგორ წარმოგიდგენიათ? სხვა გზა არ არის. უნდა შევძლოთ. გარდა მაგისა, ისეთ კიდე მიუღწეველი ვითომ რაღაცა ჩვენ უნდა შევძლოთ ყრილობის ჩატარება. გარდა მაგისა უნდა შევძლოთ. ყველაფერი უნდა შევძლოთ. რა ყრილობაზე საუბრობთ, ბატონო პატამიხარი? უნდა შევქმნათ მესამე რესპუბლიკა. აი ახლა უყურეთ, როგორც ციფრულ არჩევნებზე იყო ძალიან ესეთი ორმხრივი დამოკიდებულება, ახლა გეუბნებით, ახლა დაიწყო ამაზეც როგორ შეიძლება ამის გაკეთება. ეს აუცილებელია.
პირველი რესპუბლიკა იყო 18-21-ში, მეორე იყო 91-დან 25 წლამდე. დღეს ჩვენ ფაქტიურად ხო ხედავთ სახელმწიფო უკვე აღარ აქვს. ჩვენ უკვე გასული ვართ ყველა მესამე რესპუბლიკა თავისი დროებითი მინისტრთა კაბინეტით და ასე შემდეგ, აი როგორ წარმოგიდგენიათ სტრუქტურა გითხარით ამ. ჩვენ გეტყვით ყველაზე თავარი რაც არის გასაკეთებელი. აი ბატონებო, ვინც ვიყურებთ ახლა თქვენ, სოფლები იქნება, ქალაქები იქნება, რაიონები იქნება. ყველა 3000-ზე მეტი სოფელია საქართველოში, ყველა დეგლეგატი თითო კაცი მაინც უნდა იყოს ჩამოსული საქართველოში, გეტყვით თარიღს, როცა იქნება ეს დანიშნული, ასევე რაიონებიდან, ასევე იქიდან და უნდა ჩავატაროთ ყრილობა. უნდა ჩავატაროთ ყრილობა და ყრილობაზე უნდა ითქვას, გვინდა თუ არა რომ შევქმნათ მესამე რესპუბლიკა, გვინდა თუ არა რომ იყოს ახალი არჩევნები და აი რო გადაწყდება მე ყველაფერი, შემდეგ ნოემბერში უნდა ჩავატაროთ. ვინ უნდა დააკომპლექტოს, გითხარით რა ეს მესამე რესპუბლიკა, ანუ რომელმა პოლიტიკურმა ძალებმა რა უნდა გააკეთოს პირველ რიგში, აი ამის შესახებ არჩევნები ვინ უნდა დანიშნოს? ხალხმა უნდა გააკეთოს ეს. აი ეს აი როგორც წერია, ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ჩვენ ვიმოქმედოთ არა ანუ ჯერ ელექტრონული არჩევნები და მე უკვე მესამე რესპუბლიკა ყრილობა უნდა გააწყვიოს. გვინდა თუ არ გვინდა? კი ბატონო. და რო იწვის რომ გვინდა, უნდა ჩავატაროთ შემდეგ ნოემბერში ეს არჩევნები. ნუ ეხლა თითქოს ეს რაღაც შეუძლებელია. ეს ძალიან რეალურია. და ამას გავაკეთებ. ეხლა ამის შესაძლებლობა უნდა დაიჯერონ პირველ რიგში თავად ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა. მათ რა აზრი აქვთ აი ამ ყრილობის ჩატარებაზე? ვინ არის უკვე მზად მიიღოს მონაწილეობა ამ ყრილობაში და ვინ ემხრობა მესამე რესპუბლიკის შექმნის იდეას? სალომე ზურაბიშვილის აზრი როგორია? ძალიან ბევრი მიზეზით მაინტერესებს მისი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მე გეტყვით ძალიან მარტივ რამეს. ეს არ იქნება იმიტომ, რომ რომელმა პოლიტიკურ პარტიამ გაიმარჯვოს. ეს არის იმიტომ, რომ ხალხს თუ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ხელშია ყველაფერი. უნდათ პოლიტიკურ პარტიებს ამაში შემოსვლა, შემოვიდეთ. მე დავდივარ თბილისის ქუჩებში, როგორც არაპოლიტიკოსი, ჩემს მოძრაობასთან ეუპროსოდ მე წევრი ვარ ერთ-ერთი მოძრაობის სასოფლო რუსეთის გამშირი, ჩვენ ვეუბნებით ბოიკოტი ივანიშვილის არჩევნებს. აუცილებელია. ჩვენ ვეუბნებით, ჩვენ უნდა ჩავატაროთ ყრილობა. ამას კი არ ვეუბნები მე პოლიტიკურ პარტიას, მოდით მომეხმარეთ ჩავატაროთ ყრილობა. პოლიტიკურ პარტიებს თუ არ უნდა თამაში მონაწილეობა, ვისაც არ უნდა, ნუ მიიღებენ მონაწილეობას. თავარია ხალხმა მიიღოს. არის ეს სკეპტიციზმი? არა არის ამის წინააღმდეგობა, მაგრამ რადგან პოლიტიკოსები უნდა აირჩიოს, რა ვიცი, მე თუნდაც წინა ორი რესპუბლიკის მაგალითზე ასე წარმომიდგენია, რომ ხალხმა უნდა აირჩიოს პოლიტიკოსები, ხო? ანუ ხო და მაინტერესებს, რომელი პოლიტიკური პარტიები გამოთქვამენ მზადყოფნას მიიღონ მონაწილეობა ყრილობაში, მესამე რესპუბლიკის ჩამოყალიბებაში, არჩევნებში, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით ახლა რა ხდება ამ ადგილობრივ არჩევნებზე მონაწილეობა არ მონაწილეობასთან დაკავშირებით არ ერიდებიან ღიად საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას და ამ საკითხში მაინტერესებს ყველა რომ გაჩუმებულია და ხმას არ იღებს. მომისმინეთ ყრილობის ყრილობის ცვლილობაში და ყრილობის ჩატარებაში აბსოლუტურად არ არის საჭირო რომელიმე პოლიტიკური პარტია. ყრილობა უნდა გააკეთოს ხალხმა, საქართველოს მოსახლეობამ. და რო დანიშნავს არჩევნებს, აი იქ მიიღებენ პოლიტიკური პარტიები მერე მონაწილეობას. ისე რომ თუ მე საერთოდ არ გვინდა რომ ჩვენთან როცა მივდივართ ხოლმე, მე დამკვირვება ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიის ლიდერი. ერთად დავდივართ და ხალხში ხვდებით. ეს იქნება ნაციონალი, 4 ნომერი, ცუცქირიზისთვის, ლელო ისინი ჩვენ დავდივართ. ყველა იძახის, ჩვენ არა ვართ დღეს არც ერთ პოლიტიკური პარტიის წევრი. თვითონ არიან, მაგრამ იძახიან რომ არა. ესენი არიან მოქალაქეები. ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ხალხმა ყრილობაზე გადაწყვიტოს, რომ ჩვენ გვინდა ევროპული გზა, ჩვენ გვინდა ესეთი არჩევნები. არჩევნებს როგორ ჩავატარებთ, შემდეგ პოლიტიკურ პარტიებმა ერთმანეთში გაარკვიონ საქმე. ისე რომ აქ ძალიან მარტივად არის ამ ხრივ საქმე. და ეს როგორ დავაჯეროთ ეს ყველაფერი, ეს რეალობა ხალხს. ეს უკვე ჩვენი საქმეა და აი დავდივართ უკვე ორბაში ვიყავი ხვალ ბატონებო, ვინც გიყურებთ 5 საათზე წერეთის მეტროსთან ვიკრიბებით, იქიდან გვექნება მსვლელობა და იქ ხალხთან შეხვედრა და კიდევ სამეგრელოს უუბნები რომ 4 შაბათს გეწევით სამეგრელოში და 4 შაბათს საღამოს ზუგდიდში გვექნება. პოლიტიკოსები არ მონაწილეობენ თქვენს აი ამ შეხვედრებში? მონაწილეობენ. კიდევ ერთხელ განმეორებ. კი ბატონო, კი მონაწილეობენ, მაგრამ არა მონაწილეობენ როგორც პოლიტიკოსები. არ მონაწილეობენ როგორც მოქალაქეები.
ეს ცოტა უცნაური არ ვიცი ეს პოლიტიკოსის ყავს იცვლიან და შედიან ამას არ აქვს მნიშვნელობა. ნახეთ როგორი სურათია ხა ამ სიტუაციაში ანუ არსებობენ პოლიტიკური ძალები, აგერ გახარია კონკრეტულად, რომელიც ამბობს, რომ ხა ის ეტაპი უკვე გადალახულია, არჩევნებში მონაწილეობთ, ახლა შეგვიძლია დაუშვათ მსჯელობაში შევიდეთ ნეიტრალურ კანდიდატთან დაკავშირებით. ლელო ამბობს, რომ ხალხისგან მოდის დაკვეთა პირიქით, რომ მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობა და ნუ დაუთმოთ უბრძოლველად აი ამ შესაძლებლობას ადგილობრივი თვითმმართველობის სათავეებთან მოსვლის მხოლოდ ქართულ ოცნებას და აქეთ ვხედავთ დანარჩენს, ვინც ამბობს, რომ კატეგორიულად მიუღებელია და ქართული ოცნების ასე ვთქვათ პოლიტიკურ თამაშში შესვლა არის ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა. ხა ესენი ხვდებიან ხალხს, თავის ამომრჩევლს ხალხს ზოგადად არწმუნებენ, რომ არჩევნები კარგია. მეორე ნაწილი და თქვენც ეუბნებით, რომ არა, ბოიკოტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებზე არავინ არ უნდა მივიდეს და ეს იქნება რეალური, ასე ვთქვათ, ბოიკოტი ამ ადგილობრივი არჩევნებისა და მისი ლეგიტიმურობის ცნობის ყველანაირი შესაძლებლობა დაიკარგება. ერთია რომ დაბნეულობას იწვევს მოსახლეობის და მეორეა რამდენად არის ურთიერთდამაზიანებელი პროცესი. რა თქმა უნდა, ეხლა ეს არ არის ის პროცესი, რომ თქვა ძალიან გამართლებული იყოს, მაგრამ რა არიცით რომ ჯერთი ლელოს არ უთქვამს რომ ჩვენ აუცილებლად მივიღებთ არჩევნებში მონაწილეობას. მან თქვა რომ უნდა ჩავატარო კონსტატაციები და შევხვდეთ კვლევა და ყოველი მესამე მონაწილე ამ კვლევისა ამბობს რომ კვლევა და ყველა არჩევნებში უნდა მიიღოს მონაწილეობა ოპოზიციამ. ჩვენ გვაქვს კვლევა და ჩვენი კვლევით 90%-ს არ უნდა არჩევნებში მონაწილეობას მიიღება. მოდი ასე ვთქვათ. ნუ მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა კვლევებზე არ საუბარი, თავარია ხალხს რა უნდა. აი ვნახავთ რა ის რა უნდა. ჩვენ დავდივართ მე პირადად თხოვს უყველას რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ ცრუ არჩევნებში შეყოლა როგორც ყოველთვის გადაგაგდოთ ბიძინა ივანიშვილი ისე გადაგაგდეთ ეხლა არავითარი შანსი არ არის არ გადარჩენის კი ბატონო და რადგან არის ხოლმე შეკითხვა აი ბოიკოტის მომხრეების მისამართით თქვენც მინდა შეკითხვა რომ დაგისვათ აი კარგი დავრჩით ბოიკოტში არ მივიღეთ მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებში და აი მე მე ჩავატარებთ ყრილობას, მეტი რაღა ვთქვა. აი ვაცხადებ, ვატარებთ ეროვნულ ყრილობას, მთელი საქართველო დაჯდება, მოვნახავთ მაგის ადგილს დროს და ჩავატარებთ ყრილობას და ვიტყვით ჩავატაროთ არჩევნები, ნამდვილი არჩევნები, რომ ავირჩიოთ ხალხი. ჩვენ ხო ვირჩევთ ამ მთავრობას, ჩვენ ხო უხდით მას ფულს. პირიქით, ისინი ხო არ გვაძალებენ ჩვენ, უნდა ესენი გვაძალებენ დღეს, რომ როგორმე იყო ჩვენი მთავრობა. ნუ არ ვინ, ჩვენ გვინდა ჩვენი მთავრობა, ჩვენ ეს უნდა დავირჩიოთ. რა არის თემა? ეს არის ერთადერთი გზა, რომ მშვიდობიანად გავისტუმროთ ივანიშვილი. სხვა გზას მე ვერ ვხედავ. ვერავით არის მისი არჩევნები. ვერაფერი ვერ შეცვლის ამას. ვერაფერი, იმიტომ რომ მას აქვს ყველა ბერკეტი იმისთვის, რომ შემდეგ ეს გადმოგდებული რაღაც თანამდებობები, რომელსაც გადმოუგდებს, იმას ისევ ჩაიდო ჩიბეში. ამიტომ ჩვენ ხალხს გვინდა ევროპული მომავალი ჩვენ უნდა შევქმნათ ეს და ჩვენ ამის გაკეთება შეგვიძლია. თუმცა რისკი არის, რომ საბოლოო ჯამში ისე განვითარდეს მოვლენები, რომ 2-2-ზე გაიყოს, ხო? ორმა პარტიამ მიიღოს ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა, ორი პოლიტიკური ძალა საზოგადოებასთან ერთად დარჩეს მეორე მხარეს. რომელი პარტიები სად მიიღებენ მონაწილეობას, აზრი არ აქვს. თავარია რამდენი ადამიანი მიიღებს აქ მონაწილეობას და რამდენი ადამიანი მიიღებს იქ მონაწილეობას. ჩვენ ვარწმუნებთ, რომ იქეთ ხალხი არ წავიდეს. მე ხო არ ვეუბნები რომ ხალხში დავდივარ მომეცით მე ხმა მე არავის ხმა არ ჭირდება მე არ ვარ პოლიტიკოსი არც არჩევნებში არ ვიყავ ხონა მე ვეუბნები იქეთ არ მიხვიდეთ მოდით შევქმნათ ჩვენი ახალი სახელმწიფო ქართული სახელმწიფო რომელიც იქნება ხალხისთვის გარანტირებული თავისუფლება რეალურად პოლიტიკოსების ბოიკოტზე მნიშვნელოვანი მოსახლეობის არჩევნებისადმი ბოიკოტია ეს უფრო ეფექტური გზა არის აი მოდით მითხარით ადამიანს რა უნდა რომ რომელი პოლიტიკური პარტია და ლიდერმა გაიმარჯვოს თუ უნდა რომ საქართველო იყოს კარგი საქართველო რო იყოს კარგი ჩვენ ამას ვთავაზობთ მოდით შევქმნათ ყრილობა და ავირჩიოთ ჩვენი მომავალი და ჩვენ ვიქნებით ხალხი მე ხალხთან მაქვს ურთიერთობა არ მაქვს პოლიტიკოსებთან
მე პოლიტიკოსები არ მაინტერესებს. შეძლებთ მოსახლეობის უმრავლესობის დარწმუნებას, რომ არ მივიდნენ არჩევნებზე. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს შევძლებ და გავაკეთებ, მე მგონი აუცილებლად გავაკეთებ. მადლობა პაატა ბურჭულაძეს, გაერთიანება რუსთაველის გამზირის წევრი და მსოფლიო ბანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რეკლამის შემდეგ გიორგი კირთაძეს და თენგო კირთაძეს მოусმენთ ოპოზიციის მოსაზრებებს, აი მათ შორის აი ამ იდეასთან დაკავშირებით ყრილობის ჩატარების და მესამე რესპუბლიკის შექმნის. მაიკლ გალერი ევროპარლამენტარი წერს პლატფორმა X-ზე, რომ ივანიშვილის რეჟიმი ნიკა გვარამიას აპატიმრებს, რათა კიდევ ერთხელ სცადოს ოპოზიციის გაჩუმება, რაც მას საქართველოს შექმნილი ვითარება ბელორუსს ახსენებს. აი მთელი დღე ასეთი გამხმაურებები გვესმის ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით, თუმცა მოსალოდნელიც იყო და ამიტომაც მივიდა ის საკუთარი ფეხით დღეს საპატიმროში. გიორგი კირთაძე, კოალიციას ცვლილებებისთვის ერთ-ერთი ლიდერი გვერდდება. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოკლედ გვაქვს ასეთი სურათი, რომ თქვენი პოლიტიკური კოალიციის 3 ლიდერი იმყოფება საპატიმროში. ძალიან რთულია გათხოვო რამდენი ხნის განმავლობაში მოუწევთ მათ გისოსებს მიღმა ყოფნა. საუბარი 6 თვიდან 1 წლამდე პერიოდზე. ახლა იმ ეტაპზეა საქართველოს, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკურ პროცესში აქტიური მონაწილეობა. აი ამ რაციონალით რომ შევხედოთ, პოლიტიკური რაციონალით რომ შევხედოთ პროცესს, რამდენად სწორი იყო გირაოს არ გადახდა და გამიზნულად წასვლა სწორედ პატიმრობაზე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ხო, რა თქმა უნდა, ემოციურად რთული ამბავია, თუმცა პარტიის მეორე თავმჯდომარეს, კოალიციის მესამე ლიდერს აკავებს ივანიშვილი, თუმცა მეორე მხრივ მე არ ვიცი სხვა გვარად კიდე როგორ უნდა ეჩვენებინათ გამარჯვების რწმენა პოლიტიკურ ლიდერებს, ხო, როცა ადამიანი შეგნებულად მიდის ამ ნაბიჯზე, არ თანამშრომლობის, რა ვიცი, ყველაზე მაღალ დონეზე არის, ხო, აი უკანონოდ დაკისრებულ გირაოსაც კი არ იხდეს, არათუ კომისიაზე არ მენის, რომელსაც არ თulis კანონიერად, წმება თავის ოჯახს, პარტიას და მიდის თავის ფეხით ციხეში. ეს ხო ცალსახად ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნის მომავლის რწმენა განსაკუთრებულად ძლიერი არის ამ ადამიანებში და იმეჩნია, რომ ესეც უნდა ეჩვენებინა პოლიტიკურ ლიდერებს. ხო, მაგრამ აი ჩემგან არ მოგისმენიათ პირველად, ხომ, როდესაც განიხილებოდა საკითხი გირაოს გადახდა არ გადახდის, მოგისმენია პოლიტიკოსებისგან, რომ ჩვენ პოლიტიკოსები გარეთ უფრო გვჭირდება ახლა ვიდრე ციხეში. ავიგე, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, კი, ეს იყო ინდივიდუალური არჩევანი, ბუნებრივია, ვიღაცა გადაიხადა ეს უკანონო გირაო, ჩვენმა პოლიტიკური კოალიციის ლიდერებმა არ გადაიხადეს და ისინი შეგნებულად წავიდნენ ციხეში. და რისი თქმა მინდოდა, ვეღარ მივედი ბოლომდე. რწმენის ძალიან მაღალი ხარისხია, ხო, შენ ძალიან ძლიერი თუ არა ხარ რწმენაში, რომ გამარჯვება შეგიძლია და ამ ქვეყანას აქ მომავალი ამ ნაბიჯს უბრალოდ ვერ ჩაიდე, ხო? ვერ გადადგა ამ ნაბიჯს, ვერ მოწმები ოჯახს, რა ვიცი, თანაპარტიელებს და არ წახვალ ციხეში თუ გამარჯვების რწმენა არ აგებდა. ეს რწმენა რა თქმა უნდა გადმოდის შემდეგ პარტიის ყველა წევრზე, იმ ადამიანებზე, ვიც ეხა აპროტესტებს რუსულ რეჟიმს და მიმაჩნია, რომ ეს არის ეხა ყველაზე მთავარი. რწმენა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ივანიშვილის რუსული რეჟიმის დამარცხება, არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი ამ ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. პირიქით, ნიჰილიზმი კი არ უნდა გქონდეს ჩვენ აქეთ, ნიჰილიზმი უნდა გქონდეს. ხო, მაგრამ აი ციხეში ყოფნით, ბატონო გიორგი, ციხეში ყოფნით დამარცხდება ქართული ოცნება? რაც შეეხება ამ ნაწილს, ციხეში უფრო საჭირო არის პოლიტიკური ლიდერი თუ, რა ვიცი, რუსთაველის გამზირზე. პოლიტიკური ლიდერი, რა თქმა უნდა იყოს ხალხთან ერთად და უნდა იყოს ბრძოლის წინახალზე, მაგრამ საქართველოს მათ შორის უახლეს ისტორიაში და თანამედროვე ისტორიაშიც ხშირად გვაქვს ჩვენ შემთხვევები, როცა თავისუფლებისთვის, იდეალებისთვის ბრძოლის გზა გადის ციხეზე და ამაზე ძალიან ბევრი ქართულ პოლიტიკოსს ულტრალე პატრიოტს უკან არ დაუხევია და მათ ეს ჩაუგდენია და მიმაჩნია, რომ იგივე გზას გადის ეხლა ჩვენი კოალიციის ლიდერები. ეხლა ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის გზა, რუსული ოლიგარქიული რეჟიმის დამარცხების გზა, ხო, მათ შორის გადის პოლიტიკური პარტიის რაღაცა ლიდერების სიმტკიცეზე და იმაზე, რომ ისინი წავიდნენ
ასეთ ძიმენაბიჯე და ჩარჩდნენ ციხეში. არ ვიცი, მე თუ მეკითხებით პერსონალურად ჩვენი პარტიის წევრების განწყობა მართლა ეგარი, რომ მორალურად ბევრად უფრო მეტად ვართ წელში გამართულები და ბრძოლისთვის შემართება, რა ვიცი, კიდევ უფრო მეტად მაღალი გვაქვს, ხო? ეს არის ბუნებრივი ამბავი, როცა ლიდერი ამ ტიპის მაგალითს გაძლევს, რა თქმა უნდა, კი ბატონო, აი კარგი, მოდი ასე შევხედოთ, ბატონო გიორგი, თქვენი კოალიციის სამმა პოლიტიკურმა ლიდერმა თავისი, ასე ვთქვათ, სათქმელი თქვეს სწორედ მიზანმიმართულად ციხისთვის გადადეს თავი ამ პოლიტიკურ ბრძოლაში, ანუ საკუთარი პოლიტიკური ნაბიჯი ამ ეტაპზე გადადგეს. რას აპირებთ გარეთ დარჩენილი პოლიტიკოსები, არა მხოლოდ თქვენი კოალიციის წევრები, არამედ დანარჩენი ოპოზიციის ნაწილი. ბუნებრივია, ყველა ალბათ თანხმდებით იმაზე, რომ არ შეიძლება ამ პოლიტიკურ ბრძოლაში მოდუნება და არა მხოლოდ საგარეო ასპარეზზე, ხა დღეს რომ აღარ ასე ვთქვათ მოვიცვათ ჩვენი საეთერო დრო საგარეო ასპარეზზე საუბრისას, ვიცით რომ სალომე ზურაბიშვილი ფორუმში მონაწილეობს და იქაც ხვდება ევროპელ ლიდერებს და აკეთებს მოწოდებას უფრო მეტი სანქციების შესახებ. რაც შეეხება შიდა პოლიტიკურ ბრძოლას, არსებობს ჩამოყალიბებული ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით შეჯერებული, იმიტომ რომ თქვენი ერთ-ერთი ლიდერი ელენე ხოშტარია საუბრობდა სწორედ აი ამ ჩემს ეთერში გეგმაზე, რომლის შესახებაც მზად არის დეტალურად ელაპარაკოს მათ შორის მათ ვინც სკეპტიკურად უყურებს პოლიტიკურ ბოიკოტს, აი ელაპარაკეთ ეს გეგმა გააცანით და ან შეიძლება უფრო სრულყავით ეს გეგმა. გავიგეთ. პოლიტიკური ლიდერების ამ შემთხვევაში ამ ნაბიჯზე წასვლა ციხეში ყოფნა მათ შორის მე საგარეო ფაქტორებს ახსენებთ. ეხლა და რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ის, რომ ივანიშვილის რეჟიმს კიდევ უფრო მეტი სანქცია დაეწევა და იზოლაცია ოლიგარქიული რეჟიმის კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, ეს ცალსახა არის, ხო, პოლიტიკური ლიდერების დაჭერის შემდეგ და ამიტომაც იყო მნიშვნელოვანი მათ მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი. რაც შეეხება მათი არყოფნის შემთხვევაში, რას აკეთებს პარტია და გარდა იმისა, რომ ბუნებრივია კოალიციურ რეჟიმში ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას, ეხლა შემიძლია ჩვენს პარტია ახალზე გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ის უცვლელად გამართული პარტია არის, არსებობს პოლიტიკური საბჭო, აღმასრულებელი საბჭო, თავისი ყველა რაღაცა სტრუქტურული ერთეულით და პარტია აუცილებლად გააგრძელებს ეფექტურ მუშაობას მეტი რწმენით გამარჯვებისა ბუნებრივია. ძალიან ბევრი ლიდერია ჩვენს პარტიაში, ბევრი გამოცდილი, ბევრი ახალი ლიდერი, ის ადამიანები კიდევ უფრო მეტად და აქტიურად იქნებიან წინახაზზე წარმოდგენილები, მათ შორის ალბათ თქვენს ეთერებში, სხვა ეთერებში და ასე შემდეგ. ოღონდ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხალხთან ქუჩაში. არავინ აპირებს რაღაცა მხოლოდ ეთერებში ყოფნას, რა ვიცი, უახლოეს დღეებში ჩვენ მათ შორის უკვე ამ შემთხვევაში ნიკასა და ნიკას გარეშე და ზურას გარეშეც გეკმავთ აქტიურობას თბილისშიც და თბილისის მიღმაც. ეს ყველაფერი რა ტიპის აქტიურობაზეა საუბარი, იმიტომ რომ გეგმას და ერთობას. ყველა რა ტიპის ბატონო გიორგი, ნახეთ, რა ტიპის აქტიურობას გეგმავთ, იმიტომ რომ აქტიურობენ სხვა პოლიტიკური პარტიები, ზოგი დადის და ეუბნება რომ ადგილობრივ არჩევნებში მიიღებენ მონაწილეობას და შესაბამისად ხარდამჭერებს აგროვებენ. ზოგი აგერ საზოგადოებრივი მოძრაობები პოლიტიკოსებთან ერთად დადიან და არწმუნებენ ხალხს, რომ არავითარ შემთხვევაში ადგილობრივ არჩევნებში არ უნდა მიიღონ მონაწილეობა, რომ უნდა ჩატარდეს ალტერნატიული ელექტრონული არჩევნები, არის იდეა მესამე რესპუბლიკის შექმნის, ყრილობის ჩატარების, აი თქვენ რა ტიპის აქტივობას გეგმავთ? არაფერ უცნაურს და გასაკვირს ეხლა მე არ ვიტყვი რა ეს თქვენს ეთერში მათ შორის ჩვენი პარტიის ლიდერებს არ უსაუბრიან. თავარი გეგმა რაც და თავარი ხაზი რაც გვაქვს ოლიგარქიული რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში ბუნებრივია ეს არის უკომპრომისო წინააღმდეგობა და ყველაზე მნიშვნელოვანია ართანამშრომლობა მასთან. ოღონდ ეს ართანამშრომლობა მხოლოდ პარლამენტის მანდატის დატოვებას დაფინანსებაზე უარის თქმას ან წულუკიანის კომისიაში არ მისვლას კი არ უნდა გულისხმობდეს. განსაკუთრებით და მნიშვნელოვანია უნდა გულისხმობდეს ეხლა და ამ ეტაპზე ამ კრიმინალურ არჩევნებში არ შესვლის კამპანიის წარმოებას და ამ არჩევნებში არ შესვლაზე მოწოდებას ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და პოლიტიკური პარტიებისთვის და რა ვიცი ყველა აქტორისთვის ზოგადად გვაპირებთ რომ ეს კამპანია იქნეს გაძლიერებული ართანამშრომლობა რეჟიმთან წინააღმდეგობა ყველგან თბილისშიც რუსთაველზე და არა მხოლოდ ასევე საქართველოს ყველა იმ ქალაქში სადაც თბილისის პარალელურად ასევე უწყლოდი საპროტესტო აქციები იმართება და განსაკუთრებით ბუნებრივია ასევე აქტიურ მუშაობას ქვეყნისთვის საგარეო ფრონტზე სადაც სალომე ზურაბიშვილთან და რა ვიცი სხვებთან ერთად კიდევ უფრო მეტი სანქცია და იზოლაცია უნდა კონდეს ივანიშვილის რეჟიმს. პოლიტიკური ერთობა და ერთობაზე თქვენს ეთერებში მე ხშირად ვუსმენ არის ხოლმე საუბარი ერთობა ამ ნაწილში რეალურად პროდასალურ პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებობდა ცოტა ხნის წინ, მაგრამ სანამ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში გასვლა არ გასვლის საკითხმა რაღაცა ეს ხინჯი არ შემოიტანა, ხო? რა უნდა ჩვენსა და
ლელოს ერთობას წინ არც არაფერი ხო ჩვენ შეთანხმებულები ვიყავით ყველაფერზე წინააღმდეგობა საჭირო იყო არ თანამშრომლობა ხელისუფლებასთან და რაღაცა საგარეო ნაწილშიც სალომე ზურაბიშვილთან ერთად ჭიროთ უნდა გვეთანამშრომლოთ ჩვენ დასავლურ პარტნიორებთან მაგრამ როცა ხო თვითმმართველობის არჩევნებზე ვიღაცა ამ ეგრეთ წოდებულ თვითმმართველობის არჩევნებზე ვიღაცა შესვლას გადაწყვეტს ეს არის მთავარი ბარიერი რაც ეხა ერთობას ხელს უშლის ხო მაგრამ მათ ეს გადაწყვეტილება ბატონო გიორგი არ უშლით ხელს რომ მათ შორის საპროტესტო პროცესში მიიღონ მონაწილეობა ხო არის მე ამჯერად ბატონო მამის და ჩემსაც გეტყვის გულწრფელად მინდა გითხრათ მე მიმაჩნია რომ არ თანამშრომლობა რეჟიმთან არის მნიშვნელოვანი და ვერ წარმოვიდგენია ამაში როგორ ჯდება ის რომ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე რეალურად კი აი ზურაბ ჯაფარიძის ცნობილი წერილისა არ იყოს დიდ ტყუილში მიიღო მონაწილეობა და მე თქვა რომ ეგ არ არის თანამშრომლობა ამიტომ მე ამისი არ მჯერა და როცა აი ერთობაზე გვესაუბრება ჩვენ რაღაცა კოლეგა პროდასავლური პოლიტიკური პარტიები ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აუცი ადრე თუ გვიან ბოლო უახლოეს პერიოდში მიიღებენ ძალიან სწორ გადაწყვეტილებას ქვეყნისთვის სასიკეთო გადაწყვეტილებას ვარსიტყვიან ივანიშვილის რუსულ რეჟიმთან რაიმე ფორმით თანამშრომლობაზე და ჩვენი მთავარი მოთხოვნები პოლიტიკური პატიმრების თავისუფლება და ახალი სამართლიანი არჩევნების ჩატარება ისევ შეძლებს რომ გაგვაერთიანოს ყველა პროდასავლური პარტია გაგვაერთიანოს კიდევ ერთხელ ვიმეორებთ იმისთვის რომ ხედავთ რეალურ შანსს იმისა რომ ამ ქვეყანას აქვს ჯერ კიდე აქვს შანსი მართლა გრძელვადიანი პერსპექტივით იცხოვროს კეთილდღეობით და უსაფრთხოდ და ნორმალურად და ამ ანუ როდესაც მამუკა ხაზარაძე გესაუბრებათ ხომ ანუ ადრესატები იყავით თქვენ რა თქმა უნდა პოლიტიკური კოალიციები სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრის შემდეგ რომ აუცილებელია სასწრაფოდ აღდგეს წინააღმდეგობის პლატფორმა თქვენ აი სწორედ მათ შორის მათი პოზიციიდან გამომდინარე წინააღმდეგობის პლატფორმის აღდგენის რესურსს ვერ ხედავთ? ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენს თავს ვერ ხედავთ იქ. როგორ ვერ ხედავ, ქალბატონო ემა, დღესვე გიდასტურებთ, რომ რა ვიცი, ძალიან მარტივად შეიძლება ეგ პლატფორმაზე ჩვენც ვიყოთ მათ შორის წარმოდგენილი, როგორც კი ლელო იტყვის, რომ ის არ თანამშრომლობს ქართულ ოცნებასთან და ამ კრიმინალურ არჩევნებში არ შედის. მე კი რა გვაქვს მართლა აბა ჩვენ რაღაც ერთმანეთთან ხო გასაყოფი. თავარი ამბავი ყველა ვიცით რომ ქვეყანა იღუპება რუსული რეჟიმით ბოლომდე უსრულისკენ მიაქანებს და ეხლა ჩვენ გვაქვს შანსი რომ ყველას ერთად დგომით შევაჩეროთ რუსული რეჟიმი და ეს რაღაცა დიდ კედლად აღმართული ივანიშვილი თავის ხალხიანა მოვაშოროთ ქვეყანაში მიტაცებული გამოვართოთ ქვეყანაში მიტაცებული ძალაუფლება და ქვეყანა დაუბრუნდეს ნორმალურ ცხოვრებას და ევროინტეგრაციას. რომელიც არის კიდევ ერთხელ მეორე მთავარი გარანტი გრძელვადიანი პერსპექტივით ჩვენი რაღაცა კეთილდღეობისა და უსაფრთხოების, ხო? ამ ქვეყანაში. ამიტომ მთავარი გადაწყვეტილება ეხლა მართლა ამ პარტიებს, მისაღები ლელოსი გახარიას პარტიას, მათ არ უნდა გააუფერულონ ამდენი ადამიანის ბრძოლა, ათობით პოლიტიკური პატიმრის რაღაცა ციხეში ყოფნა და ბრძოლა. თქვენი კოლეგა მზია ამაღლობელი, არ ვიცი მე თუ რაღაცა თანამშრომლობაზეა საუბარი, მზია ამაღლობელს კლასიკური გაგებით ბოდიშის მოხდასაც კი არ თხოვდნენ, ხო? ბოლოს თხოვდნენ რომ იქნებ თქვა რომ ეს საქციელი რაც შეიდინე არ იყო მთლად კარგიო და რაღაცებს გავაკეთებთო და რა ვიცი გირაუძეც ხალხს მოუწევდნენ და ყველაფერი. კი ბატონო, თუმცა ამ მზია ამაღლობელის საკითხშიც მათ შორის თქვენი პოლიტიკური ლიდერების დაპატიმრების საკითხშიც, ანუ თანხwebdriver გაქვთ თქვენს ლელოსაც, აგერ გამოდიან სოლიდარობას უცხადებენ თქვენს პოლიტიკურ ლიდერებს, გმობენ ქართული ოცნების ნაბიჯებს და გადაწყვეტილებას დაპატიმრებასთან დაკავშირებით. სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც მიაჩნიათ, რომ არის ნაკარნახევი. ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მათ შორის ლელოსი რახან საუბრობთ. ეხლა საბოლოოდ ჩამოყალიბდება მოკლედ თავის პოზიციაში და იტყვის, რომ ისინიც ბუნებრივია არ აპირებენ გააუფერულონ კიდევ ერთხელ მეორედ. 100,000-ობით ქართველის ბრძოლა ამდენი ნაცემი ადამიანის პოლიტიკური პატიმრების, პოლიტიკური ლიდერების ციხეში ყოფნით მიღწეული გამარჯვებები და ჩვენ გამარჯვებები გვაქვს მიღწეული. ბატონო ემადა ამაზე ალბათ კიდევ უფრო მეტი უნდა ვისაუბროთ. ის რომ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ივანიშვილის ქვეყნის ხელისუფლად კი არა რუსულ რეჟიმად მიტაცებული ძალაუფლებით რაღაცა განიხილავს ის რომ მასთან ხელის ჩამოსართმევად ჩვენ დასავლური პარტნიორები და ლამის არავინ მიდის ხო ის რომ ამდენი სანქცია აქვს მას და გზაში არის მეგობარი აქტი ის რომ ეს ყველაფერი ნიშნავს რომ რა ვიცი ჩვენ დასავლური პარტნიორები ამით ქართული ხალხის გვერდით განან ეს ხო არის მართლა გამარჯვება და მიღწეული პოლიტიკური პატიმრებით 100,000 ადამიანის მიტინგზე დგომით იმ მათ შორის ნაცემი ადამიანები და იმ წინააღმდეგობით მათ შორის რაც პოლიტიკურმა პარტიებმა თავის დროზე გააკეთეს ხო როცა კიდევ ერთხელ მეორედ ბოლომდე ვარი უთხეს რეჟიმს თანამშრომლობაზე და დატოვეს მანდატები თქვენს დაფინანსებაზე ვარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მარტივია ლელო გახარია ეს ორი მთავარი პარტია ალბათ უნდა ჩამოყალიბდეს იმაზე რომ თანამშრომლობა რეჟიმთან ეხლა არის რაღაცა ცუდი და ამ არის თუ გაუფერულება მხოლოდ ალბათ რა ვიცი შეიძლება თქვა რომ წყალში გადაყრაც კი იმ დიდი ბრძოლის რასაც თუ ელის განმავლობაში უკვე აგენ ქართველი ხალხი ეწევდა და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ერთიანი ბრძოლის ფრონტიც იქნება ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ
და რა ვიცი, უკეთესი მომავლის იმედიც. კი ბატონო, მადლობა ბატონო გიორგი, გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი კირთაძე, კოალიციას ცვლილებების ერთ-ერთი ლიდერი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი თენგო კირთაძე, ფედერალისტების ერთ-ერთი ლიდერი, ასე დაემთხვა, რომ მეორე ბლოკში ორი კირთაძე ყავს. შეგაწუხეთ დღეს კირთაძე. არა, არანაირი პრობლემა არის, ჩვენ შეგაწუხეთ რაღაცნაირად ორივე ერთად. ხო, მინდა ეს თემა გავაგრძელოთ თქვენთანაც, ნიკა გვარამიას დაპატიმრება და ბევრს გაახსენდა სხვათა შორის პარალელები გაავლეს 2020 წელთან დაკავშირებით 2019-იც იყო მე მგონი ხომ პოლიტიკურ ლიდერებს რომ აკავებდნენ ოქროაშვილი იყო დაკავებული, გიგი გულავა იყო დაკავებული, მელიაც იყო დაკავებული, გვარამია სხვა საქმეზე იყო დაკავებული. თუმცა გვახსოვს ხო ის პერიოდი, მაშინ ძალიან აქტიურად პოლიტიკოსების გათავისუფლების პროცესში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები იყვნენ ჩართულები, გირაოს თანხაც კი გადაუხადეს ნიკა მელიას, ახლა ამის იმედი არ უნდა გქონდეს. აი ამ ფონზე და ამ ნიადაგზე ისმის ხოლმე შეკითხვა, რამდენად სწორი იყო ახლა მიზანმიმართულად ციხეში წასვლა, როდესაც პოლიტიკოსები შეიძლება, პოლიტიკური ლიდერები შეიძლება გარეთ უფრო საჭირო იყვნენ. მოგესალმებით ემო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. იცით რა, მე არ მინდა პოლიტიკური ლიდერის გადაწყვეტილების შეფასება, რომელმაც აი ამ ბრძოლაში რაღაც თავისი ინდივიდუალური გადაწყვეტილება მიიღო და შევიდა ციხეში და თქვა არ დაემორჩილა რეჟიმის მოთხოვნას. ხო, ეხლა თავისი ხუშტურებისთვის უკაცრავად ციხეში არავინ არ შედის. ციხეზე უკეთესი ადგილი არსებობს ამ ქვეყანაში რეჟიმის პირობებშიც მიუხედავად, მაგრამ მე ამას პატივს ვცემ მესმის, ვთქვათ, მათი ნაბიჯის გიგა ბოკერიასაც იგივე განზრახვა ექნება იმ შემთხვევაში, ანუ იგივე განზრახვა აქვს იმ შემთხვევაში თუ მას დაიბარებენ საგამოძიებო კომისიაზე, ანუ ის არათანამშრომლობას აცხადებს რეჟიმის წარმომადგენლებთან, არაპირებს არც კომისიაზე მისვლას, არც სასამართლოზე. ხო, დაუანუსა წულუკიანმა ისიც შესთავაზა, თქვენ შეგიძლიათ დაბარებას არ დავდოთ ნებაყოფლობით მოდიო, რატომღაც რომ ეხა სურვილი გაჩნდეს, რომ წულუკიანთან რაღაცნაირი ინტერაქცია მოხდეს. გაცხადებული აქვს, რომ დაიბარებენ ოფიციალურად, მაშინაც არ მივიდა. ამიტომ პატივს ვცემ მათ გადაწყვეტილებას. კი, ეხა პარტიისთვის განსაკუთრებით, ეხა კოალიციას ცვლილებებს თუ შევხედავთ, ამ კოალიციისთვის 4 ძირითადი ლიდერიდან 3 დღის მდგომარეობით ციხეშია, რა თქმა უნდა, მათთვის ეს რთულდება, მაგრამ ეს არის ჩვენთვის ყოველასთვის ერთობლივი ბრძოლა. შესაბამისად, ვინც როგორ ჩათვლის თავისი ინდივიდუალური კონტრიბუცია შეიტანოს რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში, ხო, პატივსაცემია და მეტი კომენტარს ვფიქრობ არ საჭიროებს. უბრალოდ გიორგისთან დაკავშირებით მინდოდი ხე იმ ნაწილს, რომელსაც მოусმინე, მე მას ვეთანხმები თვითმმართველობის არჩევნების შეფასებაში, მის მოწოდებასაც ვეთანხმები, ფედერალისტებსაც იდენტური პოზიცია გვაქვს, რომ ეხლა არ არის ის დრო, ჩვენ მივცეთ კუთხეში მიყენებულ რეჟიმს იმის შესაძლებლობა, რომ გარკვეულწილად რაღაც ნორმალიზების კონტურები გამოკვეთოს, რომ ჩაატაროს არჩევნები, სადაც ოპოზიციური სპექტრის ვთქვათ, ანგარიშგასაწევი პარტიები მიიღებენ მონაწილეობას. იმ მოწოდებაში, რა თქმა უნდა, ვეთანხმები, თუმცა არ ვეთანხმები ან მიდგომაში, რომ აი როგორც კი ლელო მაგალითად მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ არ ითანამშრომლოს რეჟიმთან და არ შევიდეს არჩევნებში, მაშინ დაუბრუნდები წინააღმდეგობის პლატფორმას. გიორგიც აი ამ მსჯელობის პროცესში ხო ჩართული. ანუ თქვენ ეთერში რო ერთვება ადამიანი თავის აზრს აუცილებს და უნდა რომ ამ აზრის ირგვლივ თქვათ საზოგადოებაში მოიპოვოს თანადგომა. იგივე პროცესი იქნება წინააღმდეგობის პლატფორმაზე, პრეზიდენტ ზურაბიშვილის პლატფორმაზე, სადაც ეს პარტია ყველა შეკრებილია. დაგეგმილია რომ ეს საკითხი გაირჩეს იქ და შორიდან კომენტირებას ჯობია რომ კოალიცია ცვლილებებმა, რომელსაც თავიდანვე სწორად ქონდა წინააღმდეგობის პლატფორმის როლი გააზრებული, მაგიტომაც იყო გვარამია პირველივე დღიდან, როდესაც ეს პლატფორმა ინიციირდა მისი მონაწილე და ჯობს რომ ეხლა შემოვიდნენ და იმ პროცესში, იმ მსჯელობის პროცესში, რომელიც ლელომა ესე გახსნა, საკმაოდ ცუდად და დამაზიანებლად პირველ რიგში პროცესისთვის და საკუთარი თავისთვისაც. ანუ გახარია საერთოდ გასულა თურმე წინააღმდეგობის პლატფორმიდან ამ თავისი პოზიციით, რომ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობს და გასული არც არის, ან პრობლემას მაგაში მდგომარეობს. ეხლა ჩვენ გახარიაზე თან არ ვლაპარაკობთ, პირველ რიგში ვლაპარაკობთ ლელოზე, იმიტომ ლელოს გადაწყვეტილებას მათ შორის ექნება გავლენა, რა თქმა უნდა, გახარიასთვისაც, იმიტომ მისთვის მარტო ნაბიჯის გადადგმა, რომ შევიდეს არჩევნებში ქართულ ოცნებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას გაართულებს. მას ეცოდინება, რომ გაცილებით დიდი ფასი ექნება ვიწრო პარტიულადაც გადასახდელი, თუ ამაზე წავა. მაგრამ მეორეს მხრივ გახარია რომ მაინც მარტო რო შეყვეს ქართულ ოცნებას ამ პროცესში, არჩევნების პროცესში, მთლიანი წინააღმდეგობა და პროტესტი ნაკლებად დაზიანდება. სულ სხვა იგივე დასავლეთში მაგალითად
დასავლეთის თვალის პერსპექტივიდან დანახული პროცესი, როდესაც ორი საპარლამენტო დიდი პარტია, რაც ითვლება ხა თავისი რეიტინგით საქართველოში დიდი პარტია, შეყვება რეჟიმს არჩევნებში. და სულ სხვა, როდესაც პარტია, რომელიც წინა არჩევნებში ოპოზიციურ სპექტრში, ან 4 ბარიერ გადალახუში ბოლო ადგილზე გავიდა, რომელიც არის ქართული ოცნებიდან გამოიყო რამდენიმე წლის წინ ქართულ ოცნებას და ეხლა თქვა შევიდა ამ პროცესში, ამას იქნება ნაკლებად ამაზიანებელი პროცესი წინააღმდეგობისთვის. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ლელომეს ნაბიჯი არ გადადგეს. ხო, არ ვიცი, ჯერ ეს მსჯელობაც ძალიან საინტერესოა, როდის არის დაგეგმილი, რა ფორმატში არის დაგეგმილი, იმიტომ ცალკეულ პარტიებთან სალომე შეხვედრებს ჩვენ ვხედავთ, ლელოს საკუთარი პოზიცია არ შეუც. მარტივად რო ვთქვათ, გახარიას აწყობს ლელოს მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებში. მისთვისაც ვთქვათ, ეხლა შეიძლება საციცოცხლო ოპოზიციური ამომრჩევლის ხმებს წაართმევს, აი რაში უნდა აწყობდეს გახარიას ეხლა ლელოს მონაწილეობა? რაღაც პროცესში თუ შედიხართ, ხო გინდ გსურთ, რომ ამ პროცესის ხვედრითი წილი იყოს მაღალი საზოგადოებაში. ხო? ანუ ფეიქ პროცესში შესვლა გახარიასაც ხო ნაკლებს მიცემს, თუნდაც საზოგადოებრივი მხარდაჭერის თვალსაზრისით. ანუ რაც უფრო მაღალი ექნება ფასი პროცესს და ამ პროცესში მისი ხვედრითი წილი იქნება მაღალი, მით უფრო ვიწრო პარტიულად გახარიასთვისაც მომგებიანია. და თუ ლელო არ შეყვა ამ პროცესში, ეს იქნება არ ვიცი ხა რეჟიმი და რეჟიმს 3 წლის წინ გამოყოფილი ადამიანების ჯგუფი. ეს შეხედა. რა რესურსი არსებობს იმისა, რომ ლელოს, რომელსაც გაცილებით მეტი არგუმენტი აქვს იმისა, თუ რატომ ჯობს არჩევნებში მონაწილეობა, ვიდრე არ მონაწილეობა, არ ვიცი, აი გადაარწმუნოთ, არსებობს რაიმე საღაზრთან ახლოს მყოფი ერთი არგუმენტიც არ მომისმენია ლელოსგან. ანუ საერთოდ არც ერთი არგუმენტი არ აქვს ლელოს ამ ეტაპზე, გარდა მამუკა ხაზარაძის ეგოს. საკუთარ პარტიაში არ აქვს ეს საკითხი გარკვეული, სიმართლე რომ ვთქვა და ეხლა აი რა ხდება მერე როდესაც არ ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობას, ქართული ოცნება ატარებს არჩევნებს, გარკვეულწილად აძლევს ამ არჩევნებს ლეგიტიმაციას, შესაძლებლობას ფარგლებში, ყველა ადგილობრივ თვითმმართველობას ჩვენ მათ უთმობთ. მერე რას ვაკეთებთ? ეს არ არის თქვენთვის ადგილობრივ აზრთან ახლოს მყოფი არგუმენტი? საერთოდ არა, ნახეთ, ეს არის манипуляция, რასაც ლელო მიმართავს. ხო, ისი ამბობს, რომ ჩვენ ადგილობრივ თვითმმართველობას უთმობთ, ვითომ დღეს ოპოზიციას და წინააღმდეგობის პლატფორმა იქნება თუ საზოგადოებრივ წინააღმდეგობას რაღაც მილიმეტრი გავლენა მაინც კონდეს ადგილობრივ თვითმმართველობებზე. ისიც კი ის საკრებულოები, რომელიც ოპოზიციური იყო, ხო გასულ, მაგალითად რუსთავი და არ ვიცი ზუგდიდში, ისიც კი გადალაგებულია უკვე დროის განმავლობაში და ისევ ქართული ოცნების გავლენა. ანუ ეს არის რაღაც ფსევდო არგუმენტი, რომელზეც ამბობენ, რომ აი კასპიის მერის რაღაც სანამდებობას წავართმევთ და ამით დავაზიანებთ ცენტრალიზირებულ რეჟიმს, რომლის მთავარი რესურსები, ხო, იმართება ამ სამთავრობო ვერტიკალში. ხო, ეს აბსურდი. არ უნდა იკადრო. რატომ აინდა კასპი არ ვიცი შეიძლება გაგახსენათ, მაგრამ თბილისი ხომრობ. ხო, საერთოდ არ ვიცოდი თუ კასპი ვიხუმრე, მგონი ცუდი ჰუმორის გრძნობა არ მაქვს, ვიხუმრე, რა თქმა უნდა, უბრალოდ მომადგა სიტყვა და მინდოდა რომ თქვა. რატომ აი თბილისი წავართვათ, ბათუმი წავართვათ? არა, გამორიცხული. ზუგდიდი წავართვათ. გამორიცხულია, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში 28 ნოემბრის შემდეგ, ხო, სულ სხვა პროცესი მიმდინარეობს. ჯერ ესეთის მის აქტიურ ნაწილში, ანუ თქვათ მაგალითად ვინ ქმნის ამით საზოგადოებრივ ამით. მისი აქტიური ნაწილი ქმნის, ხო? Იმიტომ ჩვენ ყავს საზოგადოების ნაწილი, მცირედი, რომელიც არის ძალიან აქტიური, პოლიტიკური და საზოგადოებრივი პროცესები დაინტერესებული და არის ნაკლებად აქტიური ნაწილი, მაგრამ რომელიც თავის სამოქალაქო პასუხისმგებლობას გრძნობს და მიდის არჩევნებს. მაგრამ ამიც ქმნის აქტიური ნაწილი. მთლიანი აქტიური ნაწილი ჩართული არის წინააღმდეგობაში, რომელიც სამქვეყანაში მიდის კობახიძის განცხადების შემდეგ მიმდინარეობს უკვე მერვე თვე 28 ნოემბრიდან. მე-7 თვე, ხო? ეს ნაწილი, როდესაც საარჩევნო კამპანიას და ყველაფერს გამოეთიშება და ეს ძალიან ღიად აქვს გაცხადებული ყველა ორგანიზაციას, რომელიც ამას არ აღიარებს არჩევნებს და პარტიებს მოუწოდებს, რომ ამ არჩევნებში არ შევიდნენ. როცა ეს ნაწილი გამოეთიშება 50% დარწმუნებული ხართ, რომ ბოიკოტს გამოუცხადებს ამომრჩეველი? არ არის აუცილებელი ამომრჩევლის 50% ემა იმისათვის, რომ ავტორიტარულ რეჟიმში სისტემას წაართვა, გამოგლიჯო ისეთი ცენტრალური კვანძი, ანუ რესურსების გამანაწილებელი და გავლენების გამანაწილებელი ცენტრალური კვანძი, როგორიც არის თბილისი, ჩვენ გჭირდება ქუძე კაციო, გამონათქვამი, ხო არის? კი, ეს ხშირად მოგვისმენია ოპოზიციისგან, წინასაარჩევნო. ანუ რა უნდა ვქნათ? ჩვენ გჭირდება მაქსიმალური მობილიზაცია ადამიანების, ყველა უნდა მივიყვანოთ, ისეთი განწყობა უნდა იყოს ქვეყანაში, რომ ან რევოლუციური განწყობა ფაქტობრივად, ეს უნდა გამოვიყენოთ. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ 20% რო არ მივიდეს ოპოზიცია
ოპოზიციური ამომრჩევებს. ან 10 არ მივიდეს. რომელ ქუძეკაზე ვლაპარაკობთ? ისედაც ამ გაყალბების პირობებში და ისედაც იმ პირობებში რა ბოლო ცვლილებები მიიღო კიდევ. ან მართლა ქუძეკაცი უნდა გამოიყავანოთ და მოიპოვოთ, არ ვიცი, საერთო ოპოზიციური მხარდაჭერა. ან საერთოდ არავინ არ უნდა გამოვიდეს არჩევნებზე, ან არ გამოვიდეს ამ მომრჩეველთა κρიტიკული ნაწილი, რომ უბრალოდ ქართულმა ოცნებამ არჩევნები ვერ ჩაატაროს. იმ შემთხვევაში თუ რომელი ამ ვარიანტის შანსი უფრო მაღალია და რომელი ეს ვარიანტი უფრო შესაძლებელი და დაძლევადია. რომ შევძლოთ რეჟიმის ჩამოგრევა და ამ ქვეყანაში დემოკრატიული ცვლილებების მიღწევა, უნდა გავაგრძელოთ და გავაფართოვოთ ის პროცესი, რომელიც არა პოლიტიკურმა ასპექტმა, არამედ საზოგადოებამ დაიწყო ირაკლი კობახიძის განცხადების შემდეგ 28 ნოემბერს. ეს პროცესი რაც მიმდინარეობს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს რამდენი თვეა. 7 თვე იყო, ჯერ ვერ მივედით საბოლოო შედეგამდე, მაგრამ ჩვენ ეტაპობრივი გამარჯვება ბევრი გქონდა და ამის დანახვას არ ჭირდება განსაკუთრებული უნარები. ჩვენ ვხედავთ ეგრეთ წოდებულ რეორგანიზაციას სამთავრობო გუნდში, ხო? ვხედავთ ერთსულოვნად ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი მოკავშირეების დამოკიდებულებას ქართულ ოცნებასა. ჩვენ ვხედავთ იმას, რომ მე ბებია ილიკო და ილარიონში, როდესაც მასწავლებელი ეკითხება, რომ ყველა რატო არ წაყებითო 15 მოსწავლე ჩამოუთვალა, ალბათ გახდა ხელის მოსაყიდებელი ადგილი უარ დარჩა, აი ზუსტად ეგრე რო დადიან მილანში საკონსულოს გასახსნელად მეორეჯერ პროტოკოლის სრული უგულებელყოფით პრემიერ-მინისტრიდან მინისტრებით დაწყებული რაღაც დეპარტამენტების უფროსები დამთავრებული. აი ამას ვხედავთ, ხო? ესა რაღაც გარკვეულწილად პოტიომკინის სოფელია აშენეს, რომ აი ჩვენ დასავლეთთან ვიბრუნებთ პოზიციებს, რომ ეს ეტაპობრივად გავარღვევთ. უჭირთ მათ ამ თვალსაზრისით ძალიან და რატო უჭირთ, ხო? ეს ხო არის ნარატივი ოპოზიციურ სპექტრში, რომ აი ივანიშვილმა დასავლეთს უკვე მთლიანად უარი უთხრა და მას საერთოდ არ აინტერესებს. არ აინტერესებს კი არა, ძალიანაც აინტერესებს. ნებისმიერ ქართული ოცნების ეხა მაღალ ჩინოსაც ძალიან უნდა დასავლეთთან მეტნაკლებად ვითარების ნორმალიზება. კარგი ურთიერთობაზე ლაპარაკი არა, ნორმალიზება ჭირდება მას. და ამ ნორმალიზებაში არ შეიძლება ამ გარემოებებში ამ კანონმდებლობით, ამ შედეგებით, რასაც პროტესტმა და საზოგადოებამ მიაღწია 50-ზე მეტი პოლიტპატიმრით, მთლიანი ფონით, საგარეო ფონით არ შეიძლება ამ ვითარებაში ქართულ ოცნებას რეჟიმს დაეხმარო ვითარების ნორმალიზებას. თუ ქართული ოცნება შეიძლება დასავლეთში მეტნაკლებად ვითარების ნორმალიზებას და ეს ძალაუნებურად მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ლელო და გახარია შეყვებიან არჩევნებში, მაშინ იცით ეს რას გამოიწვევს? პროტესტი ხო ძალაუნებურად, ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ მე რატო ვარ ლელოზე დამოკიდებული, მე გავდივარ რუსთავაზე, ვიღებ ჩემ წილს. მაგრამ თუ დასავლეთში ოდნავ ნორმალიზების პროცესი დაიწყება და დასავლეთი იძულებული იქნება მიიღოს ის რეალობა, რაც საქართველოში ხდება, იმიტომ თვით ინტერესით იმ თვალსაზრისით, რომ აქ რაღაცნაირად ჩაერიოთ კი არ იმაშუა. დასავლეთმა ყველაფერი რაც გააკეთა ამ თვეების განმავლობაში გამომდინარეობდა იქიდან, რომ ეს იყო ადამიანების მხარდაჭერა, რომელიც არ ეგუებოდნენ ამ რეპრესიულ რეჟიმს. ანუ ამ ადამიანებს დაუდგა გვერდით. და თუ დასავლეთში დაიწყება გარკვეულწილად ნორმალიზება რეჟიმთან, მაშინ ჩვენ მივიღებთ ქართული ოცნების მიმართ ჯერ ესეთის სტრატეგიული ბუნდოვანების შესაძლებლობა გაუჩნდება. ხო, რასაც ყოველთვის იყენებდა. აი, მაგალითად, ვიღაც უნგრეთში ვიზიტის მიღმა ექნება სხვა ვიზიტები. რაღაც ფორმატებში მიიღებენ ქართული ოცნების მინისტრები მონაწილეობას. იქნება რაღაც პროექტებთან დაკავშირებით განხილვები. ამას ქართული ოცნება შიდა პროპაგანდისტვის გამოიყენებს და ეს იმოქმედებს ფრუსტრაციაზე. ვინც არ მიიღებს მონაწილეობას, თქვენ რა ბედეგელით? აი, ნახე, ჩემ ბედზე ხო არ არის, მე საერთოდ არ მაინტერესებს ჩემი ბედი ამ პროცესში და ვიწევ პატრიოტ ფედერალისტები არ ამოვიდათ ჩვენი პარტია გასაგებია და ჩვენ ამომრჩეველით გასდა და მეც გამიჭირდება შემდეგ როდესაც ჩვენი ამომრჩეველი მათ შორის ახალგაზრდები ვინც აქამდე არ იყო პოლიტიკით დაინტერესებული ძალიან სიმპათიურად განწყობილები ხო ხო და იმათაც აინტერესებთ კაცო თუ ეს ორი ანგარიშგასაწევი პოლიტიკური ძალა მიიღებს მონაწილეობას და ამით ქართული ოცნება გარკვეულ ლეგიტიმაციას შეიძენს და საერთოდ აღარ ექნება საერთაშორისო მოეხსნება გარკვეულწილად საერთაშორისო იზოლაციის პრობლემა გაიხანგრძლივებს პოლიტიკურ სიცოცხლეს ვიღაცა იქ 2028 წლისთვის ასე ვთქვათ პრემიერობასაც კი დაინახავს თუ ასე ვთქვათ ხო დაუმიზნებს და ასე შემდეგ თქვენ რასაპირებთ და დანარჩენი ოპოზიცია? ნუ თქვენ თავზე მიპასუხეთ ამ დროს. ჩვენ მოგვიწევს ბრძოლის გაგრძელება, ანუ ჩვენი ამოცანა ხო არ შეიძლება. უბრალოდ ჩვენ ახლა რადგან მხარდაჭერებზე ფედერალისტების, ჩვენ დღესაც ვხსნით ჩვენ მხარდაჭერებს, რომ ის გზა, რომელიც ამ ქვეყანას დემოკრატიულ ცვლილებებამდე ექნება გასავლელი, გაცილებით გაგრძელდება.
და ეს სრულიად ბუნებრივად მოხდება თუ რაღაც დაუგეგმავდი რაზე ჩვენ ახლა ისაც გავლენა არ გვაქვს ახლა მეტეორო ჩამოვედეს და ბიზინა ივანიშვილს დაიცეს არ ვიცი ხო რა პროცესი დაიწყო პირობითად მაგრამ ბირთვული საფრთხის წინაშე ვარ ნუ გასაგებია ეს ზოგადი ფონი რამდენად მუშაობს ეს ქართულ ოცნებაზე კიდე შეიძლება სხვაგან ხივის თემა იყოს ეგეც ძალიან მეეჭვება მაგრამ თვითონ ქვეყნის შიგნით პროცესი რომელიც არჩევნების შემდეგ თუ გარკვეულწილად მეინსტრიმ ოპოზიცია შეყვა ქართულ ოცნებას თვითმმართველობის არჩევნებში ეს მოიტანს გარკვეულ ნორმალიზაციას საერთაშორისო არენაზე და ეს იმოქმედებს უაღრესად ნეგატიურად წინააღმდეგობაზე ამ ქვეყანაში იმოქმედებს ფრუსტრირებას გამოიწვევს საზოგადოების აქტიურ ნაწილში და შემდეგ ვიღაცა შეეგუება, ვიღაცა ემიგრაციაში წავა, ვიღაცა ემიგრაციაში წასვლაზე დაიწყებს პიკს. რა თქმა უნდა დავზიანდე, მაგრამ ჩემი ამოცანა ხომ მაინც არ იცვლება ეხლა. მე ხო ვიცი, რომ იმისათვის რომ ამ ეს ქვეყანა დავაბრუნოთ ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. იმისათვის რომ ამ ქვეყანას როდესღაც კონდეს უსაფრთხოების გარანტიები აუცილებელია. ლელოზე ყოფილა დამოკიდებული რეჟიმის შეცვლა. ხო, და მათ შორის, ამიტომ ეხლა ნახეთ, სულ ამბობენ, რომ ეხლა ცოტა ჩვენ რას ქვია დავესხით, ხო? ძალიან კრიტიკულად შევაფასეთ მამუკა ხაზარაძის გადაწყვეტილება, აი ესე რაღაც ვითომ შემოვლით, ვითომ დისკუსიის გახსნა, თითქოს თქვენ ტელევიზიას მომართალელო? დებატების გახსნა გვინდა საერთოდ ხო? პირიქით ჩვენ მივმართავთ ხოლმე ყველას და არავინ არ თავდება ამ დებატებზე. თითქოს არის მე იმ პოლიტიკოს რა უთხარი დებატებში დაჯდომის ოპოზიციონერთან რომ ასე ვთქვათ მაგრამ თან ამას როგორ წარმოაჩენს? ანუ მარტო ჯდება ჟურნალისტთან ცნობილ რამდენიმე დღის წინ ეთერში და ისე რაღაც წუხს რომ ამის საშუალება ჩვენ არ მოგვეწეო თითქოს მას არ ქონდა შესაძლებლობა ნებისმიერ ტელევიზიასთან მისულიყო და შეეთავაზებია ისეთ პროდუქტი რაც საზოგადოებისთვის საინტერესო იქნებოდა და დამერწმუნებით ეს გარჩევა იგივე ნებისმიერ ტელევიზიაში პირდაპირ ეთერში პოლიტიკოს სპექტორის იქნებოდა უაღრესად საინტერესო მაგრამ არ გააკეთა იმიტომ რომ ეს არ იყო მისი პოლიტიკური ნეიტრალიტეტი პარტიული ნეიტრალიტეტი ამიტომ დავესხით ჩვენ თავს და ამიტომ შევაფასეთ ძალიან კაცად მისი გადაწყვეტილება და რამდენიმე ადამიანმა მკითხა, ანუ თუ თვლიო რომ მამუკა ხაზარაძეო არასწორად იქცევო, ხო შენი პოლიტიკური კონკურენტი ხო არის და სწორი მსჯელობა ეს. ანუ მე ხო შემეძლო მაგალითად, ემბა რომ თუ დავინახე რომ ჩემი პოლიტიკური კონკურენტი ისეთ შეცდომას დაუშვებს, რომელზეც ექნება მას დიდი ფასი გადასახდენი, მე ხო შემიძლია წყნარად ვიყო, საერთოდ არ შევაფასო მისი გადაწყვეტილება და თქვა, შევიდეს, როდესაც ჩამოინგრევა, შემდეგ მის ელექტორატს წავიღოთ პირობითად ნაწილს ფედერალისტები. ჩვენთვის კარგია, ვიზრო პარტიულად, თუ ის განადგურდება, მაგრამ ის ამავე დროს ანადგურებს წინააღმდეგობას ამ ქვეყანაში. ანუ საჯარო ინტერესს ვნებს და ამას ვერ გავუტარებ. მამუკა ხაზარაძეს პერ ვინც არ უნდა ისიც პოლიტიკური მიზანი რომ გადაარჩინოს ლელო როგორც თავად ამბობდა განაცებისგან, ახლა თქვენ გაქვთ ჩვენ ლელოს გადარჩენა არ მაინტერესებს. ლელოს გადარჩენაზე იზრუნონ იმ ადამიანებმა, ვინც აკეთებს ლელოს. მე მაინტერესებს საჯარო ინტერესის დაცვა და წინააღმდეგობის დაცვა ამ ქვეყანაში და რეჟიმისთვის არსებობის არ გახანძრება. ანუ როდის გაიმართება ესეთი ფართო მსჯელობა, არა ესეთი აუდიენცია სალომე ზურაბიშვილთან კონკრეტული პოლიტიკური პარტიების აი წინააღმდეგობის პლატფორმის არის პირვანდელი სახით შეკრება ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა არ მონაწილეობასთან დაკავშირებით რამე დაგეგმილი რამდენადაც ვიცი ხარ რომ არა თარიღი არ არის განსაზღვრული იმიტომ ოპოზიციო საბოლოო მსჯელობა ბოლო სიტყვა ითქმება იქ ანუ ბოლო სიტყვაც იქნება ხო მსჯელობა დაიწყება წინააღმდეგობის პლატფორმის ფარგლებში ეს მსჯელობა გაიხსნება და შემდეგ ითქმება რა თქმა უნდა საბოლოო სიტყვა ამ შევთანხმდებით ან არ შევთანხმდებით ხო ეს გასაჯაროდება ხო, ან დავიშლებით, ან გავაგრძელებთ, ან აი ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ერთიანი კონსოლიდირებული პოზიციით რეჟიმის წინააღმდეგ ოპერირებას, რაც იქნება საზარგებლო ამ საზოგადოებისთვის, წინააღმდეგობის მოძრაობისთვის და ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული ცვლილებებისთვის. თქვენ ხო ეკონომიკურ საკითხებთან ძალიან ახლოს ხართ, როგორც ვიცით. ჩემთვის საინტერესო თემებია, იმიტომ ვფიქრობ, რომ პოლიტიკაში აუცილებელია ადამიანის ქონდეს ეკონომიკური. რამდენი პროცენტით შეაფასებდით 10-დან ლელოს გადარწმუნების შესაძლებლობას? ეს ეკონომიკური საკითხი ნაკლებად არის, უფრო პროცენტული შეფასება რომ გავაკეთოთ. მე რატომღაც მიჩება შტაბ-ჭირება რომ მამუკა ხაზარაძე არის ჩამოყალიბებული და ეგ ყოველთვის ისეთ პარტიებში სადაც ლიდერი ფაქტობრივად ყველაფერს მარტო გადაწყვეტს, ეგ ყოველთვის ცუდია. ლელო რო იყოს კლასიკური დემოკრატიული პარტია, სადაც განსხვავებული პოზიციები, ინსტიტუტები არსებობს და აზრის ფორმირება და პოზიციის ფორმირება დემოკრატიულად არის შესაძლებელი, იქ მაშინ იქნებოდა დიდი ალბათობა იმის, რომ თქვენ ამბობთ, რომ ეს მამუკა ხაზარაძის ეროვნული გადაწყვეტილება, რომელსაც შეიძლება ესეთი შტაბ-ჭირება. აი ნახეთ
აი ჩემთვის ეხა მე რადგანაც ვფიქრობ, ანუ ჩემთვის გააზრებული მაქვს, რომ ის პოზიცია, რომელიც ეხლა დღეს ვილაპარაკეთ თქვენ ეთერში სწორია, მე შემიძლია ამ თემაზე თავისუფლად ვილაპარაკო ნებისმიერი კუთხიდან, ნებისმიერ კონტექსტში მაგალითების ხვანაირად განვიხილო. აი ეს ამას ვერ ვგრძნობ ლელოს სხვა ლიდერებს, როდესაც უსმენ და ამას ვგრძნობ მხოლოდ მამუკა ხაზარაძეს. გადარწმუნების შანსები? არ ვიცი, ღია მსჯელობა იქნება და ყველას ექნება თავის წილი პასუხისმგებლობა ასაგები და არ დარჩება არაფერი, რაც საზოგადოებაში არ გაცხადდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ აქ საბოლოო სიტყვა მაინც ნათქვამი არის. ხო, თუმცა ამაში არ ვარ დარწმუნებული, რომ არ დარჩება ისეთ დეტალები, რომელიც საზოგადოებას აი ამ პირობას, რომ ჩვენ ფედერალისტები აუცილებლად მოყვებით. მაშინ რადგან ამ პირობას დებთ, დავიტოვებ უფლებას, რომ პირველები ჩვენ ვიქნებით, ვისთანაც მოხვალთ და მოყვებით. კი ბატონო, მადლობა, თენგო კირთაძე, ფედერალისტების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ორშაბათამდე უნდა დაგემშვიდობოთ და მინდა რომ კარგი უქმეები გისურვოთ ყველას.